Nå vi skal med Richard og Kjøkkenstøren av Skott. Dreåndel utkjøring av Sennevis tema er Sakhavn på praktikker, hvis det er bedre, da vi dinar i Asri Kjøvone Bashi. Sakhavn er som også Sennevis estetika da sosialne praktika, Kjøvone Bashi estetika da sosialne praktika. Шесть было сначала программы саработы, сразу с подключением к своему другому саунд-профен. Часа интересовала саунд-цала дискуссия за годет. Ну, а при греме, что он чем не все савали сит приступить с рамоте, не вертит падрем цадем вам за дедва. Да, гадавал мы чем не сасурвел авторов стволы, да, мне дорога с канзу гадеба, чем вам это нет, функция. Киле вертхал дауц мунди, и машином. Дрес, алец, Although we are going to talk about how we are going to test time, we are going to talk about how we are going to test time, and we are going to talk about how we are going to test time, and we are going to talk about how we are going to test time. As I think from this museum, how we are going to test time, we are going to talk about how we are going to test time, and we are going to talk about how we are going to test time. Да, рабе са објектови че шварите ви зјебас. Па ви дава не бута ми мртволе бит, да нам го не ест претензија, да ја сад стават сахело у него практике в сага раут. Да, ну, албе таку про са интересо их неба, да усот кит хвоје ви сторат, за ви ванот ми мртволе ба и кирту. Сајтот радар чахело у неби скот традиција ули гаге видан, Ра претензија ше или бак вам дека се спатхело не бас автономија убавазе, туари се сију се сè тоа автономија убавиствис, хело не бис автономија убавиствис, а дека албат се интересува дека не ба, да чеј тоа бикне би апсолутно субјект уредо дека се таа ми дрво хело не бас лаксење трасма убавиатре птамц не баши, да ме робат многу од дивизија моне мова шоренди, таа ми дрво хело не бас how such tanas that out of the metro is not it's chem subjecturi azriaris da ratkon da kubis pop ukrao bazris khelovnebas an khelovnebis eset industriu ganzovilebas robert romelis faktivrat shegzigavs patron Харкоје ваукавели принципе би тајцар моле схиве фуле бепс, да сугија трајдо моле принципи харчевс најцар моле бепс, да ми јазерс мат петишисту ганзо миле бепс. Хоа пе албат са интересо их неба имис газре, бат са ето трајари стрес хело не би схире фуле ба, да аустуара реалу хире фуле ба, гарда петишисту ретру иузо ули хело хире фуле биса. Ма са ето трајари стрес хело не би с функција, ეს არის თქვა ესთეტიკურის პროდუცირება, თუ პოლიტიკური პროპაგანდის სამსახურში ყოფნა. Ერთ ფაქტს გავიხსენებ სულ რამოდენიმე თვის წინ აკადემიაში, სამხატვრო აკადემიაში დავეწარი ერთ-ერთ მოხსენებას, სადაც მოწვეული იყო გერმანელი პროფესორი და იოზეფ ბოისტე ჰქონდა მოხსენება. Და ჩემთვის სრულიად წარმოუდგენლად ლექციის ბოლოს დაასკვნა, რომ დღეს ხელოვანის არტისტის და ზოგადად ხელოვნების ფუნქცია არის კორპორაციულ სამსახურში, კორპორაციების სამსახურში ჩადგომა. საკმაოდ საგამათოა ალბათ, და ეს შეიძლება კიდევ ერთხელ უსვამდეს ხაზს ხელოვნების მედროვე ხასიათს, განსაკუთრებით თანამედროვე ხელოვნების და იმას, რომელიც წინა თავწერე, ზემო თავწერე, მურის ბაზრის ხელოვნების. და ალბათ ის არის მცდელობა, რომ რაღაცნაირად გადაიჩინოს ხელოვნების ამ მიმართულება თავისი აღმატებულობის ფუნქცია, რომელიც ჰქონდა და რომელსაც მეფიქრობ კარგავს. თუმცა აშკარადმა ვაღიაროთ, რომ რაღაც ხელოვნების სამყარო დიდწილად დღეს ძირითადად გარკვეული კომერციული ინტერესების ხელში იმყოფება, და პრინციპში მის ექსკლუზიურობასაც და ინკლუზიურობასაც განსაზღვრავენ ეს ინსტიტუციები, და ის ძალთა ბალანსი, რომელიც თქვათ გროისისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, და თვლიდა, რომ ეს არის ძირითადი იდეა, რომელსაც დღეს ხელოვნება უნდა ემსახურებოდეს, აბსოლუტურად მორღეული არის და ეკონომიკური ინტერესების სასარგებლოდ
ირღვევა ჩემი აზრით და ძირითადად ალბათ არ წოვებს ადგილს ხელოვნების რაც პოლიტიკური განზოგილებისთვის ან მისი პოლიტიკური მნიშვნელობისთვის და შესავლის ბოლოს დავასრულებ ვაციფიკებ ბოდრიარს ესეთან პლასტიკურობის გარდაუვალობა პლასტიკური გარდაუვალობა სადაც ესეთ რაღაცას ამბობს რომ ჩვენ აღარ გვწამს ხელოვნების არამედ ხელოვნების იდეის რა თქმა უნდა ჩვენ შევიძლია ვიდაოთ ძალიან ბევრი ხელოვნების იდეასთან დაკავშირებით თუმცა თავად ის რომ ხელოვნების აღარ გვწამს და გვწამს ხელოვნების იდეის ჩვენთვის პირადად გულისხმობს მის დაცლას ესთეტიკური ღირებულებებისგან და მის დაცლას აგრეთვე მათ შორის პროდუცირების ელემენტებისგან რა დარჩა ამ იდეისგან ვიცი ეს ალბათ სუბიექტური იქნება ყველა ვარიანტში ნახოთ და ნერჩენს მიმოდებ ჩვენს მოდელებს გიორგი კევიშვილი და ლალი პეტენავა მე ლალი დაიწყებს პრინციპში შენ დაიწყე უკვე რადგან ჩამოაყალიბა ეს გარკვეული პოზიცია რა არის დღეს ხელოვნება რა არის ის მეტროვე თანამედროვე თუ რა კავშირი აქვს დროსთან და ზოგადად ასე ვთქვათ საკმაოდ ისეთი კრიტიკული შესავალი გავაკეთე ხელოვნების რაობას დღევანდელობაში. რა თქმა უნდა საქართველოში ქართულად მოლაპარაკე ადამიანებისათვის ერთ-ერთი გამოსავალი რომ ხელოვნების მიმართებაში ვილაპარაკოთ ეს არის კრიტიკა. რადგან სამწუხაროდ ჩვენ გამომტოვეთ ძალიან ბევრი რამ საკმაოდ დიდი ეპოქა იმისათვის თუ თარგმნულად როგორ გამითარდა ხელოვნება თანამედროვეობიდან მედროვეობამდე ანა ზოგადად რა განვითარების რა ხაზი დაიარა. როგორ იქცა ხელოვნება იდეა და ფორმა სიმულაკა და სიმულაცია, რაც თქვა ძოდრიერმა თავის დროს დაწარმოდგინა საზოგადოებას, ჩვენ ამის შესახებ ვაქვს მხოლოდ ამონარიდები. მაგრამ არ გვაქვს სრული კონტექსტი. სრული კონტექსტი იმის გამო, რომ თქვა თუ როდესაც მოხდა რაღაცა წყლეტა კულტურულ განვითარებაში საქართველოში და ეს წყვეტები ყოველთვის ხდება დაშირად, მაგრამ საქართველოში კონკრეტულ პერიოდში მოხდა. მოხდა ის რომ ჩვენ დავშით რაღაც ესე იგი ევრაზიის ჰემისფეროში აღმოსავლეთ ნაწილში ეგრეთ წოდებულ კონსტრუქციულ აღმოსავლეთ ნაწილში სადაც წილად გვერდო მხოლოდ მარქსი მაგრამ დასავლეთს ერგო კაპიტალიზმი ამ დაბდამა შესაძლებელ განავითარა ფორმები ცენა სტრუქტურებიც ფინანსებით ჩადო ხელოვნებაში, კონსტრუქციებით შექმნა, დისკურსებით შექმნა და შესაბამისად მე როდესაც ერთი დარჩენილი თქვა შემოთავაზებული მარტივადერეული დიალექტიკიდან მივედით სრულ ასე თქვა ხელოვნების კერესტრუქციამდე კი არა, არამედ სოციალური კონსტრუქციამდე, რაც არის ჩვენი წელი რეალურად ახლა ამ ეტაპზე. შემდეგ უკვე აღმოჩნდით აი ამ როლში, როდესაც მხოლოდ შეგვიძლია კრიტიკის სახით ვილაპარაკოთ ხელოვნებას, იმიტომ რომ მხოლოდ ფრაგმენტულად გვესმის ის ენა, რომელიც ენთან ვილაპარაკობთ ეს დასავლეთი. დასავლეთს ასევე ბჭყალებში ჩავსვამდი. და რა არის ეს ენა? ამინაზე რომ ვილაპარაკოთ, რა თქმა უნდა, გვჭირდება რომ მიმოვიხილოთ ფილოსოფიური და სოციალური განვითარების მთელი ეტაპები, რომელსაც მე დღეს აქ ნამდვილად ვერ შევძლებ და არც ხელოვნების ადვოკატად არ გამოვალ აქ ნამდვილად, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ თქვათ, თუ ვილაპარაკობთ იდეის შენარჩუნებაზე ხელოვნებაში და არა ფორმის, ეს არა იმიტომ, რომ ფორმა აღარ არის მნიშვნელოვანი ან ღირებული, არამედ იმიტომ, რომ განვითარება მოიტანა ეტაპი, როდესაც იდეა თავად უკვე წარმოადგენს ფორმას. იდეა თავად წარმოადგენს ფორმას და თუ რატო წარმოადგენს იდეა ფორმას და რატო ამბობს ამას ბოდრიარი, არ ამბობს ამას კრიტიკა, არამედ აბსოლუტურად ეფუძნება და წინ უსწრებს კიდევაც უკვე სიტუაციონალისტების მიერ ჩამოყალიბებულ ესეთ პრინციპებს, სადაც ვთქვათ, პროცესი, ეფემერულობა, კიდაც მედროვეობა, კიდაც თანამედროვეობა ბევრად მნიშვნელოვანია ვიდრე პროდუქტის შექმნა. პროდუქტი და რატომ არის ბევრად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დასავლეთს რომ ეგრეთ წოდებული ძალიან დიდი ბოდიში ძალიან არ მიყვარს ამ სიტყვების ხმარება დასავლეთ და აღმოსავლეთ, იმიტომ რომ მგონია ეს ისევე კონსტრუქცია, როგორც ბევრი სხვა პოლიტიკური დისკურსი დღევანდელ საზოგადოებაში, მაგრამ ვიტყოდი რომ თქვათ, იმიტომ რომ დასავლეთში ეს პროდუქტიულობა საკმაოდ მოჭარბებულია. პროდუქცია პირველ პლანზე, მომხმარებლობა ზიამაღლებულია. შესაბამისად, ხელოვნების ფუნქცია მომხმარებლობის ბრძოლაში უკვე განისაზღვრება ფორმის მოშორებით და იდეის და პროცესის ჩამოყალიბებით. ამაში არის უბრალოდ ეფემერულობას და მედროვეობას, მაგრამ მედროვეობა არაცუდი გაგებით, არამედ პროცესის შექმნის გაგებით.
იგივე ჩვენ და საბჭოთა კავშირი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყოთ რაღაც პროცესის თანამედროვეები. გვაქვს მოქცემული გარკვეული დიქტატი, ამ დიქტატში ვჩდები და ყოველგვარი ინდივიდუალური გამოვლინება არა მარტო საბჭოთა ეპოქაში, არამედ დღესაც კი დასჭადია. თუ საბჭოთა კავშირში დასჭადია ფიზიკურად, დღეს დასჭადია მორალურად ან ფსიქოლოგიურად. შესაბამისად, როდესაც ვცდილობთ, რომ გავიაზროთ, როგორ კონტექსტში ვჩდებით, ხელოვნების რა კონტექსტში ჩდება, ზოგადად საქართველოში განსაზღვრული, ქართულად განსაზღვრული ხელოვნება, ამიტომ უნდა გავიაზროთ ძალიან ბევრი ეტაპი, უნდა გავაკეთოთ კონტექსტუალური ანალიზი, სიტუაციური ანალიზი, უნდა მოვიდეთ ეპოქები და მე ჩამოვაყალიბოთ ტერმინი კულტურა, ვიზუალური კულტურა და მისი ნაწილი ხელოვნება, რომელიც არის ხატრული გამომსახველობა, რომელიც აქვს განსაზღვრული მნიშვნელობა ზოგადად სოციალისტურ სექსუალურ ქმედებებში და სოციალურ განვითარებაში. და რატომ აქვს განსაზღვრული მნიშვნელობა ხატრულ გამომსახველობას? იმიტომ რომ ხატრობა არის ზუსტად ისეთივე ენა, როგორც მწერლობა და ესე ამას ალბათ შეულაპარაკე აღჭირდება. ხატვარი ამბობს იმ კონსტრუირებს იმ სამყაროს, რომელსაც კონსტრუირებს მწერალი, კრიტიკოსი და პოლიტიკოსი. მხოლოდ პოლიტიკოსი იყენებს კოლექტიური ნიშნების ენას იმისათვის, რომ კოლექტიურ ცნობიერებაზე მოახდინოს გავლენა, ხოლო ხატვარი კი თავის ინდივიდუალური პოზიციიდან იყენებს კოლექტიური ნიშნების ენას. და ინდივიდუალური, პერსონალური და ჰუმანური პოზიციის ჭრილში კონსტრუირებს სამყაროს, რომელიც მერე ხელოვნების ნამუშევრის სახით წარმოგვიდგება. და ხელოვნების ნამუშევარი დღესდღეობით საქართველოში ჯერ კიდევ განისაზღვრება რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში, იქნება ეს ორგანზომილებიანობა, თუ თქვათ იქნება ეს, რა ვიცი, გარკვეული ფორმა. განისაზღვრება იმიტომ, რომ რა თქმა უნდა ამას აქვს თავისი ტრადიციულობა და ამას აქვს თავისი შემოტანილი ახალი დისკურსები. გარდა იმისა, რომ მე ვიტყოდი, რომ გარდა იმისა, რომ ბევრი რამ გვაქვს ჯერ კიდევ შესასწავლი, კარგად გვაქვს გასაანალიზებელი რა დისკურსები ჩამოყალიბდა ტრანზიტულ საქართველოში, ტრანზიტულ სოციალიზმიდან პოსტსოციალიზმიდან და პოსტსოციალიზმიდან მერე კაპიტალიზმზე. ზუსტად ამ დისკურსების პარალელურად ყალიბდება რიტორიკები, რომელზეც ლაპარაკობს ხელოვნება. უბრალოდ რატომღაც არის ტენდენცია, რომ იმას, რასაც ლაპარაკობს მხატვარი და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მხატვარი საქართველოში, ვერ იღებენ სერიოზულად, არ იღებენ სერიოზულად იმ ტენდენციის გამო, რომ ან ტრადიციულ ფორმატში არ ჩდება, ან კიდე ძალიან მედროვეულია. და მე მგონი, ვთქვათ, ვინმეს რო კეთილი ენება, მათ შორის ჩემი ჩათვლით და კიდე სხვა ამ სფეროში მოღვაწე ადამიანების ჩათვლით და რამენერად ეცადა, რომ კონსტრუქციულად აეგო განვითარების ეტაპები სოციალურ განვითარებასთან, ეკონომიკურ ცვლილებებთან, ტრანზიტულ დისკურსებთან პარალელურად მოეყვანა ეს მხატვრები, რომლებიც პერიოდის განმავლობაში თავის სამუშაო დროს უთმობენ იმას, რომ ვიზუალურად გადმოსცენ ის, რასაც თვითონ ხედავენ, ის რეფლექსია გააკეთონ და მერე საზოგადოებას მიაწოდონ და ეს კარგად ჩამოეყალიბებინა და ამის სხეული შეექმნათ, ალბათ ცოტა ნაკლებ კრიტიკულად მიუდგებოდით, თქვათ, ხელოვნების თანამედროვეობას და ეფემერულობას და დავინახავდით იმ განწყობებს, რაც ხელოვნებამ გააკეთა 90-იანებში. 90-იან წლებში გაკეთებული ხელოვნების განწყობები არანაკლები მნიშვნელობის არის, თქვათ, იგივე ეხლა რომანტიკად ქცეული ქართული მოდერნიზმი, რომელიც, თქვათ, 1918-21 წლებში იყო. და რატო ვადარებ? ეხლა, თქვათ, ძალიან ბევრი ხელოვნების ისტორიკოსი ამაზე შემედავებოდა, იმიტომ რომ რაღაც ეპოქაში აქციეს გრანდიოზულად, მაგრამ თანამედროვე გლობალური ხელოვნების ძირითადი განსაზღვრელი ის არის, რომ თანამედროვეობაში ზუსტად 90-იანი წლებიდან დღემდე აღარ არის ძირითადი სკოლები, ძირითადი ტენდენციები, არ არის გრანდ თეორიები და გრანდ ნარატივები. მაგრამ რა არის და რა არის რამდენი, ოღონდ აღარ არის ისევე ჭალეში შეიძლება ვთქვათ, როგორც ბევრი რაღაცა შეიძლება ჭალეში ჩავსვათ. და რატომ? იმიტომ რომ სამაგერად ახლა არის გრანდ ქალაქები და გრანდ გეოგრაფიული ადგილები, რომლებიც განსაზღვრავენ საერთო ხელოვნების ჯაჭვის თუ როგორ ვთქვათ, კვანძის შექმნას. და ეს გრანდ გეოგრაფიული ნარატივები იკანახება ნიუ-იორკიდან, პარიზიდან, ბრიტანეთიდან, სარა ინგლისიდან, ტოკიოდან და ჩინეთიდან. შესაბამისად კი ამ შემთხვევაში თუ როგორ მიმართებაში უნდა იყოს საქართველო აი ამ ყარსხეულთან, ხელოვნების ყარსხეულთან, რომელსაც სრულად განსაზღვრავს კომერციული სამყარო და სრულად დომინირებს ინდივიდუალურ აზრზე, ხო, ამ შემთხვევაში ამის პოზიციონირება ჩვენ გვჭირდება, აუცილებლად გვჭირდება, ჭირდებათ ქართულ ხელოვანებს და ამასაც გარკვეული მიმდინარეობა და თავმოყრა და ჩამოყალიბება სჭირდება.
მე არ გამაჩნია იმის ამბიცია, რომ ახლა დავშდები და სრულეს აკადემიური ენით ვილაპარაკებ, როგორ გამიქარდა სოციალურად 90-იანი წლებიდან დღემდე საქართველოს ხელოვნება, იმიტომ რომ სერიოზული კვლევა უნდა და ამას სერიოზული გააზრება სჭირდება. მაგრამ ერთი ვიცი, რომ ჩვენი დამოკიდებულება ზუსტად მიმდინარე ესეთი კომერციალიზაციასაც აღარ დავარქვება გლობალური ეკონომიკური ვამპირიზმის მიმართ ისეთივე პროტესტულია, როგორც თქვა იგივე დასავლეთში მოხვედი ძალიან ბევრი ხელოვანის. მაგრამ რა ოპერატესობა გვაქვს? ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ოპერატესობა რისი? თუ დასავლეთი საუკუნეების განმავლობაში აკეთებს ხელოვნებაში დეკონსტრუქციას იმ ნარატივების, ჩვენ დასანგრევი და დასაშალი არაფერი არ გვაქვს. შეგვიძლია თავისუფლად დავიწყოთ ესეთი ტყელი სივრციდან, ორგანზომილებიანი სივრციდან და ჩვენ ცოდნაზე დაფუძნებით ავაგოთ და შევქმნათ სამყარო, რომელიც გარკვეულ თავის პოზიციონირებას დააფიქსირებს უკვე გლობალური ტენდენციებს, ვერ ვიტყვი, მაგრამ გლობალური გეოგრაფიული ტენდენციების მიმართ. და როგორც ეს გააკეთა, თქვათ, ქართულმა მოდერნიზმმა, აღმოსავლეთ ევროპული მოდერნიზმის თუ აი ეპოქის იმ პერიოდის გლობალური ტენდენციების მიმართ. და პრინციპში ეს თავისუფლად შესაძლებელია, იმიტომ რომ საქართველოს საზოგადოებას გააჩნია ძალიან ღრმა, საფუძვლიანი და უნიკალური ცოდნა. უნიკალური ცოდნა როგორ შექმნას, და ეს უნიკალური ცოდნა პრინციპში კავშირშია ასევე იმასთან, თუ როგორ იმუშავოს. და ეს უნიკალური ცოდნა ასევე ნაკანახებია გეონარატივებით. მე მინდა რომ თქვა, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ვართ სადღაც სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული სასოფლო აგრარული კულტურა ვართ, განსხვავებით დასავლური ინდუსტრიული კულტურებისაგან. თუ დღეს დასავლური ინდუსტრიული კულტურები ცდილობენ, რომ დაანგრიონ და დეკონსტრუქცია გააკეთონ იმ მოცემულობების, რომლებმაც თანამედროვეების აი ეს ეფემერული სახე მოხსნა ხელოვნების სახით, ამ შემთხვევაში ესეთი მარგინალური ქვეყნების სახელოვნებო ინიციატივები უკვე მე მგონია, რომ ბევრად პროგრესული იქნებოდა. შეიძლება ძალიან იდეალისტი ვარ ამ შემთხვევაში და ძალიან ბევრი არგუმენტაცია ქონდეს იგივე ქთელზე სამთან დაკავშირებით და იგივე სხვა ადამიანებსაც, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ასეთი რადიკალურად კრიტიკული ვერ იქნებოდი ვერც ხელოვნების მიმართ, კიდაც გლობალურ და კიდაც კომერციული ხელოვნების მიმართ და ვერც საქართველოში არსებული სახელოვნებო პრაქტიკების მიმართ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სხვადასხვა აქტივობა სხვადასხვა მხარეს, ეხლა რა თქმა უნდა იდეალურ სურათს არ დავხატავ და არ ვიტყვი, რომ რაღაც ერთ საზრუნოს ივწე ისე გაიხსნა, რომ ჩვენ მუდმივად დებატები გვაქვს ამის შესახებ და მუდმივად რაღაც ასიახლებს ხედავ და რაღაც პროგრესულ და განვითარებისკენ მიმართულ ნაბიჯებს ვაწყდებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოცემულობიდან გამომდინარე და იმ დისკურსებიდან გამომდინარე, რაც საქართველოში შემოვიდა, აქაც არის რაღაც ლოკალური რიტორიკა და პასუხებიც. კიდე მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ როდესაც დაიწყეს პოსტსოციალიზმის ეპოქა და როდესაც თქვა ძირითადი დისკურსი საქართველოში და მთელს პოსტსაბჭოში და კიდეც აღმოსავლეთ ევროპის ნაწილში იყო იმპერიალიზმი, ან კიდე ფუკუიამას ისტორიის დასასრული ის დისკურსი, როდესაც აღიარეს, რომ თურმე აი ამ ხილვად სოციალიზმს აჯობა 60-იანი წლების შემდეგ ჩამოყალიბებულმა ლიბერალურმა ტენდენციებმა, მაგის პარალელურად და მაგის საპასუხოდ ხელოვანებს საქართველოში ჰქონდა თქვათ იგივე გამოხმაურებაც ნამუშევრებით და იქმნებოდა მთელი ვერ ვიტყვი მიმდინარეობები, მაგრამ ჯგუფები, რომლებიც მუდმივად მუშაობდნენ და პასუხობდნენ და გარკვეულ სივრცეებს ქმნიდნენ. უფრო მეტსაც ვიტყვი, თქვათ იგივე სოციალურ აქტივიზმში მთავარი არ არის ჯგუფად ჩამოყალიბებული რაღაცა განაცხადი, არამედ სოციალურ აქტივიზმში ძალიან მნიშვნელოვანი ინდივიდუალური პოზიციის ჯგუფად შეკორა, რაც მხოლოდ ხელოვნება შეუძლია. ხელოვნებას აქვს ერთადერთი ძალა იმისი, რომ სოციუმის შეკრას ჯგუფად. ეს არის კულტურის მთავარი დანიშნულება. დანიშნულება კი ეს არის კულტურასთან ხელოვნების მიმართება. და ამას საქართველოში ყოველთვის და ან თუ გამოშვებით აკეთებენ და ამის ნიმუშები, მაგალითები გვაქვს. უბრალოდ რაღაცილად გვინდა, რომ ცოტა ჩვენი მხედველობა მოვატრიალოთ, ცოტა დავინტერესდეთ, რესურსები მოვიძიოთ და ეს არსებული ესე იგი გაფანტული ნაწილები სხეულად შევკრათ. აბსოლუტურად გასაგებია სკეპტიციზმი, რომელსაც შენ ამბობდა, რომელსაც ვთქვათ აფუძნებ ამ ბოდრიანის იქნება თუ პოსტსტრუქტურალისტების მიერ დეკონსტრუირებულ ხედვის ესთეტიკას, მაგრამ
ამასთან დაკავშირებით, აი თქვა იგივე ნებისმიერი შენი სიტყვა, რომელიც სიტყვა ყველა მოიცავს თავის უკან იმხელა ისტორიას, იმხელა მასალას და ბექგრაუნდს, რომ ძალიან ესე იგი დიდი პასუხისმგებლობა სჭირდება მაგას, როდესაც ვაცხადებთ, რომ თქვა ხელოვნება თანამედროვე ხელოვნება მედროვეა, მაშინ მე მაქ უამრავი ნიმუში ფლეშკაზე ხა ჩაწერე, რომელიც შემელია თქვა განახო და თქვა, რომ ეს მედროვე არ არის, არამედ ზუსტად ის საუკუნეების განმავლობაში მიმდინარე მატერიალიზმის და იდეალიზმის ბრძოლა და მუდმივად რაღაც გამთლიანების და დეკონსტრუქციის მცდელობა და სამყაროს შექმნის მცდელობა და რაც მთავარია იმ სოციალური აქტივიზმის გამოსახულება ვიზუალურად, რომელსაც ყოველთვის ადგილი აქვს საზოგადოების განვითარებაში. თქვენ პროგრესირებთ თუ რეგრესირებთ და ამას არ ვიცი რა დავარქვათ ამ განვითარებას, ამის მამოტივირებელი და მნიშვნელობის შემძენი არის ზუსტად კულტურული გამოხატულება, ვიზუალური გამოხატულება და მათ შორის მხატვრული გამომსახველობა და მხატვრული შემოქმედებითობა. ადამიანი არის სოციალური ცხოველი, მაგრამ ადამიანი არის სოციალურად შემოქმედებითი ცხოველი. ადამიანის სოციალური ცხოველობა ეფუძნება მის შემოქმედებითობას. თუ არ არის შემოქმედებითობა, არ იქნება ჯგუფი. შესაბამისად, ამ შემთხვევაში არ ვიცი, ძართულია რომ თავი მოუკრა თანამედროვე მიმდინარეობებს, ძალიან რთულია რომ სოციალურ პრაქტიკებზე ელაპარაკო, იმიტომ რომ უამრავი სოციალური პრაქტიკაა, მაგრამ ერთ-ერთი დომინანტი ეს არის ნიკოლა ბურიოს სოციალური რელატიური ესთეტიკის პრაქტიკა ხელოვნებაში, რომელიც ზუსტად ეფუძნება ჯგუფური შემოქმედებითობას, მაგრამ ინდივიდუალური პრიზმის გამო, თქო სათავე ადამიანის ინდივიდუალური წარმოსახვიდან შემოქმედებითობიდან და სოციალური კავშირებიდან გამომდინარე ხელოვნების ნამუშევრების შექმნა, მაგრამ გარდა ნიკოლა ბურიოს, რომელიც ასეთი პოპულარული დღეს კიდაც საქართველოს გარეთ არის უამრავი სხვადასხვა ინდივიდუალური პრაქტიკები, რომლებიც შეიძლება ჩაითვალოს ძალიან მნიშვნელოვნად, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუ ვინმე მოიფიქრებს ამას თავს ეკრავს და ერთ კონსტრუქციად გაამთლიანებს და ამაზე ისტორიასაც ააგებს და ამ შემთხვევაში საქართველოში ძალიან ჩამორჩებით, იმიტომ რომ არც კრიტიკოსები, არც არიან დაინტერესებული ადამიანები, რომლებიც აი ახლა ვთქვათ ვიხსენებთ 90-იანი კერა და ცოტა მოკვიანი პერიოდის რაღაც სახელოვნებო ღონისძიებებს და ვეღარ გავიხსენებ სატარდებოდა და რომელ შენობაში იყო და რას კი დაახლოებით ხდებოდა. აი მარტო ჩვენს მეხსიერებაშია და ის მეხსიერება თანდათან ხდება და რამდენადაც ჩვენ პატივს არ ვცეთ არც ვიზუალიზაციას და არც ვერბალიზაციას არაფრის, ხო? პატივს არ ვცეთ, ახლა კრიტიკული ფორმით არ ვიძახი, რომ თქვათ ბევრად სხვა რთული საქმეები გვაქვს გასაკეთებელი, როგორც საზოგადოებას ვიდრე თქვათ გარკვეული ინდივიდუალური გამოხტომების დაფიქსირება და თან ამასაც ძალიან ხელს უწყობს თქვათ აქ არსებული მიდგომა კულტურის მიმართ, რომ თუ ადამიანი მხატვარია და მთელი ცხოვრება თავს ხატვრობას უძღვნის და თქვათ თავის შემოქმედებას უძღვნის ის და საარსებო წყაროზე აზრუნავს ის გიჟია და თარგმნა რა უნდა რასაკეთებ, ამას ან ხელს უწყობს ეს კულტურულ ცნობიერებაში ჩარჩენილის რაღაცა საბჭოთა გადმონაშთები. შესაბამისად ვიტყვიროთ კი, დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან მეტროვე, ძალიან ეფემერული და წარმავალი ხელოვნება და ნამდვილად გაქრება, როდესაც ის თაობა, რომელსაც ამას ხედავთ და უყურებთ მონაწილეობით, უკვე აღარ იქნება, იმიტომ რომ არავინ არ წერს მაგას, არავინ არ ცდილობს, რომ რაღაცა უკვე არსებული ინფორმაციაზე, მასალაზე და სამყაროს, აი ჩვენი კუთხიდან, ჩვენი გეოგრაფიული მოცემულობიდან ხედვაზე გააკეთონ ვთქვათ რაღაც დანაშენი ან კონსტრუქცია ან ინსტიტუცია, რაც კიდე დავარქვა. რა იმ სისტემა მაინც. და რა როგორ მიჩვენია, მე მგონი სჯობს რომ კეოსის თუ მოინიშნა თუ ესეა. მე მიჩვენია მაგალითად საუბრიზოდ შემასვეთ იმ კითხვა. ხო, ესეც პრინციპში. ხო, ისე რომ. კარგი, დავსვათ. ნაი შენ აი რა შეიძლება დიდი ნარატივების გამრევა აღარ ჩერდება და ნულიდან შეიძლება დავიწყოთ. მაინტერესებს რას გულისხმობ ამაში, რომ ვიქრო ძალიან ბევრი დიდი ნარატივები გვქონდა საკითხი. უნდა საბჭოთა კავშირის რაც და იმ პოზიციონ საბჭოთა კავშირის იდეოლოგიის დროინდელი ნარატივებია. და მე კიდე მას შემდეგ ის ნაციონალიზმის და ნარატივების და პატრიარქალური სამყაროს შეხება. ანუ თავმა და ფიქრობ რომ ჩვენ თვითონ
სხვა იმპერია ჩვენი გრან ნარატივი და ეს რუსეთის იმპერია ანუ რაღაც რუსეთის საკავშირი არ არის გრან ნარატივი რომელთანაც შეგვიგია. მაგრამ ჩვენ შევშლით ამ გრან ნარატივებს არა? ხო, მე ფაგესკი გიქრობ ამ. ჩვენ შეგვიძლია ნულიდან დავიწყოთ ფიგურისკმე ის მე ეს მიმართება გავაკეთოთ თქვათ ეს დასავლურ კულტურასთან დაკავშირებით. ჩვენ არ გვაქვს ჯერ ინდუსტრიული ქვეყანა, მე როგორც ჩვენ ინდუსტრიალიზაცია კი გავი არის ამ დაკავშირში, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად განსხვავებულია თქვათ დასავლურ ინდუსტრიალიზაციის პროცესებიდან, რომელმაც მე მოახდინა პრინციპში კულტურის ესე ჰაიარტად გარდაქმნა და თავის თავზე დამორჩილება და კომერციულ სტრუქტურად გარდაქმნა. ჩვენი გრანდ ნარატივები ბევრად მოტივირების მომცემია ხელოვანისათვის, ვიდრე დასავლური გრანდ ნარატივები. ეს არის ჩემი ძალიან ზედაპირული შეხედულება, მაგრამ ასე მგონია. დასავლეთში ხელოვანი კონკრეტულად ზის კონკრეტული მოცემულობაში, რომელსაც უქმნის ინსტიტუცია, იქნება ეს კომერცია, იქნება ბიზნესი, იქნება თუ სახელმწიფო იქნება. მაგრამ ჩვენ კიდე გვაქვს აი აბსოლუტურად თავისუფლად მოქმედების სრული ასპარეზი. სახეზე გვაქვს მოცემულობა გვაქვს მოცემული. გვაქვს ესეთი გამძაფრებული ნაციონალიზაცია, ჰქონდა ყოველთვის და გვაქვს და ძალიან კარგად ვიცით სტალინიზმი დასახული პოლიტიკა რო ელიტარული ეროვნებების შექმნა და ამაზე შექმნა მთლიანად სახელმწიფო იდენტობა, აგო სხვადასხვა ერების სახელმწიფო იდენტობა და საფუძველი ჩაუყარა აი აბსოლუტურ ასე ვთქვათ რა ვიცი, ეთნიკურ და დიდ ეთნიკურ დაპირისპირებებს გვაქვს მოცემული ეს ტრანზიტული დისკურსები, აბსოლუტურად ესე ღიად გვაქვს რელიგიურობა, ეთნიკურობა, ნაციონალიზმი, გენდერის საკითხები, რომელიცაც ვთქვათ დასავლეთში უკვე თავი არტისტი თავის თავს მაგის უფლებას ვეღარ მისცემს, რომ გენდერის პრობლემები თავის კულტურასთან მიმართებაში წინ წამოწიოს. ჩვენ კი მოცემულობა გვაქვს მოცემული, რომ კი აქ არსებობს სივრცე, სადაც გენდერული მრავალფეროვნება არ აღიქმება როგორც მრავალფეროვნება და აღიქმება როგორც რაღაცა ანტი რაღაც სხვა განზომილებაში განიხილება და მხატვრას აქვს პოზიცია, უკვე მოცემული პოზიცია, უკვე დამუშავებული დაშლილი ნარატივი აქვს, რომლის გამოყენება გადასარევად შეუძლია და გადასარევად იყენებენ კიდევაც. მაგალითად, თემო ჯავახიშვილს აქვს ჯერ კიდე 90-იანი წლების დასაწყისში გაკეთებული ესეთი ძალიან კარგი ნამუშევარი, რომელსაც ჰქვია სარცხვინელი, რომელიც აფარებული თავისი და თავისი მეუღლის თუ აფსტები მაპატიოს უცდები შიშველს ხელზე აფარებული აქვს ფოთოლი და ზედაწერილია ქსი კოპირაითის უფლებით აი ესე და სარცხვინელი ჰქვია ეს ძველი ქართული სიტყვით ვთქვათ იმ ორგანოებს, რომელიც დღეისდღეობით სარცხვინელი აღარ არის არსად სოფლიოში, მხოლოდ ასეთი ეგრეთ წოდებულ სირცხვილის ქვეყნებში, რომ სირცხვილის ქვეყანა ეს ჩემი მოგონილი არ არის, ეს არის გენდერული დისკურსი, რომელსაც არსებობს სხვა ქვეყნებსა და არსებობს ქალწულობის ინსტიტუტები. ხო, ასე რომ მე მის თქვა, ამიტომ რა თქმა უნდა ნარატივები ყოველთვის არის და ნარატივები იქმნიან პოლიტიკური და არამხოლოდ პოლიტიკური იდეოლოგიები, მაგრამ თუ ვთქვათ არსებობს რაღაც შექმნილი ჩარჩოები და არსებობდა საგანკავშირში ამ ჩარჩოებს ჩვენ ხედავთ უკვე და იმის დაგრება შეგვიძლია. მთავარი ახალი ჩარჩო აღარ შეგვიძლია. კენი, გავაგზავნოთ ხელმძღვანელს და შეგვიძლია თქვენ თქვენ თქვენ. ამიტომ ისინი მოდება მოწერისთვის თემამდე დისკუსიაზე. იქან თასვარი დიდი არის ამ შემოთავაზებას, იმიტომ რომ მეც უფრო სკეპტიკურ დამოკიდებულებას ვიზიარებ თანამედროვე ხელოვნებისადმი, ზოგადად ხელოვნებისადმი. მაგრამ არც ბუდრი არის და ხელოვნების იდეის, მაგრამ ვისიც ჯერ კიდევ ჯერა ეს არის დისკუსიების და მგონია რომ აი ხელოვნების იდეა თუ არსებობს მისი გაწოცხლება უფრო დისკუსიების საჯარო აზროვნების აქტივშია შესაძლებელი ვიდრე საგამოფენო სივრცეებში და მუზეუმებში. ამიტომ ბოლოს მაის დავთანხმდით ამ სტრატეგიულ თხოვნას და ვეცდები რომ ისე ვისაუბროთ შემდეგ ამას რაღაცა დისკუსია და თვითონ პასუხებში დავშლით რაღაცეებს რა გაიქნება. მე ვილაპარაკებ, მე არა ვარ ხელოვნების თეორეტიკოსი, მე იქხან რაღაც პრაქტიკოსი არ ვარ ხელოვნების, მე ვილაპარაკებ როგორც ადამიანი, რომელსაც
სახელოვნებო არტისტული პრაქტიკის და თეორიასთან შეხების რაღაცა გამოცდილება აქვს და ვეცდები რომ შევაჯამოს რაღაცები და ეს ფიქრო ბოლო პერიოდში თქვენ შეგიძლიათ თუ რამე გაუგებრათ მოგეთ შენობათან დაზუსტება გინდოებათ ან უბრალოდ შეკითხვა გექნება საუბრის დროსაც შემოწმეთინოთ და ესე გავხვეთ. პირველი რიგში მე მინდა განსაზღვრა იმას თუ რას მივიჩნევ ხელოვნების იდეა, რა არის ხელოვნების ფუნქცია და დანიშნულება ჩემი აზრით, ეს შეიძლება საკამათოებს მაგ ჩემს მოასწრებ. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი რაც ადამიანს გააჩნია საერთოდ მეცნიერება, ხელოვნება, რელიგია, პოლიტიკა, არის ყველაფერი რაც ადამიანს გააჩნია არის მისი როგორც სახეობის გადარჩენისათვის ბრძოლის ეფექტი, ასე ვთქვათ, მათ შორის ხელოვნებას, ხელოვნება ადამიანს ჭირდება იმისთვის, რომ მას ჭირდება გადარჩეს როგორც ადამიანი ევოლუციის ძალიან გრძელ პროცესში. ეს იმიტომ ადამიანი არის ყველაზე სუსტი ბიოლოგიური არსება, რაც დედამ ფიზიკურზე არსებობს და ამ გადარჩენისათვის ამ ბრძოლაში მხოლოდ საკუთარ ფიზიკურ მოცემულობას, ბიოლოგიურ განსაზღვრულ მოცემულობას ვერ დაეკუთვნება და ჭირდება სხვა რაღაცები იმისათვის, რომ გადარჩეს საკუთარი თავი, შეინარჩუნოს და გააგრძელოს. და ამ პროცესში ყველაზე მეტად აი ამ გადარჩენის ამ პროცესში ყველაზე მეტად მას რაც ჭირდება არის წარმოსახვა, იმიტომ რომ მუდმივად სურათ დავხვდა კლიმატურ გარემოსთან ადაპტირებისას ადამიანის ხეული არ დაუცველია და იმისათვის რომ გადარჩეს ადამიანმა უნდა აშენოს სახლი დაუშვათ და ამისათვის პირველ რიგში მას წარმოსახვა ჭირდება რაღაცეებით მაქსიმზე ცნობილ პასაჟზე კაპიტალიდან, როდესაც ისარმოს რომ რა თქმა უნდა სხვა ცოცხალი არსებების აშენებენ სახლებს, ცვლიან თავის არსებო გარემოს კუთხეები, ჯანმრთელები და ასე შემდეგ, მაგრამ ის რაც ყველაზე ცუდ არქიტექტურს განასხვავებს ფუტკრებისაგან არის ის, რომ თუ ფუტკარში ეს უნარები კოდირებული არის დასაბამიდან და თავიდან თავას უცვლელად გადაეცემა და არაფერი არ იცვლება, არქიტექტორის ადამიანის შემთხვევაში მან ეს პირველ რიგში საკუთარ წარმოსახვაში უნდა შექმნას ეს სახლი ყველაზე ცუდ არქიტექტორმაც კი და მხოლოდ ამის შემდეგ შესაძლებელი ხდება მისი რეალიზება. ამიტომ წარმოსახვა მუდმივად სვალებად გარემოში გადარჩენისათვის ადამიანს ჭირდება და წარმოსახვის განვითარება, რათა დაენახა დამდეგი რეალობა, დაენახა შესაძლო ცვლილებები და მოეძებნა მასზე პასუხი და ჩემი აზრით აქ უნდებს ასე ვთქვათ საფუძველი აი წარმოსახვაში უნდებს ხელოვნების ასე ვთქვათ იდეას, ასე ვთქვათ. აი ამ განვითარების ამ დისკურსში, ევოლუციის ამ პროცესში ადამიანი რაღაცას მოიპოვებს ყველა ეტაპზე, რაღაცას ქმნის და ამ წესრიგს ახლა შემიძლია პირობითად უწოდოთ, ну, წესრიგი, რაღაცა გარკვეული სტატუს კვო, რომელსაც ადამიანმა მიაღწია, რაღაცა უსაფრთხოება შექმნა, რაღაცა, არ ვიცი, რაღაცა სისტემა შექმნა, რომელიც არის პასუხი გამოწვევებზე. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს წესრიგი ყოველთვის რაღაცას გამორიცხავს, ეფუძნება ნებისმიერ წესრიგს, ეფუძნება რაღაცას გამორიცხავს, ის არასოდეს არ არის სრული. რაღაცა წესრიგიდან გამდევნილი მდგომარეობები და აგენტები რაღაცა იწებენ მოქმედებას დროთა განმავლობაში ამ შესაძლებლად, იმიტომ რომ ისინი გამდევნილი არიან წესრიგისაგან. ამავე დროს წესრიგი ძვირფასია ყველაფერი, რასაც ის ეფუძნება, რაც მან განვითარების ამ პროცესში მოიპოვა და ის ცდილობს საკუთარი თავის შენარჩუნებას. და აქ აი ეს წარმოსახვა, რომელიც განახლებისაკენ მოუწოდებს ადამიანებს, აი ეს პროცესი, როდესაც ახალი წესრიგი იბადება ხელოვნებაში თავსი ჩესხომი, ფატოებში თავს ჩესხომი, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი ვიზუალიზაციის პირველი ვიზუალური წვდომის სახით. და ჩემი აზრით სწორედ აი ეს ახლის დანახვის ვიზუალურ ხატებში, არა მხოლოდ ვიზუალურ, ასე ვთქვათ, ფორმების, პრაქტიკების, არტისტული პრაქტიკების და ასე შემდეგ, ახალი პრაქტიკების
დამკვიდრებების, აი ეს დისკურსი ქმნის ხელოვნების შინაგან იმანენტურ ლოგიკას, რასაც აბზე სადღაც წავიკითხე ეს ცნება, არის რამდენად კორექტულად ხმარობ, მაგრამ მე უწოდებ ლეგიტიმაციის დისკურს და ძალიან მოკლე დახსნას გულისხმობ ამ ლეგიტიმაციის დისკურსში. ხელოვნების მთელი ისტორიის განმავლობაში ხელოვნების მთელი ისტორია არის რაღაცების რაღაც მდგომარეობების ლეგიტიმაციის დისკურსი. დავუშვათ დასავლური ხელოვნების პირველ ხანაში, პირველ ეტაპზე ხატრები გამოსახავდნენ მხოლოდ რაღაც მერთებს, დიდგვაროვნებს, ასე შემდეგ. ძალიან მოკლედ და სქემატურად თუ გავიარეთ მთელი ეს ისტორია, შემდეგ ხდება ისეთი რაღაცების, ისეთი აგენტების, ისეთი სუბიექტების შემოყვანა სახელმწიფოს ისეთ შორის მანამდე არ აისახებოდა. მაგალითად არ ვიცი, ველასკესი გამოსახავს ჯუჯებს პირველად და ის მაშინ სენსაცია, რენესანსის პერიოდში ადამიანური გზნობების, ემოციების, მიწიერების და ასე შემდეგ ემანსიპაცია ხდება სახელმწიფო დისკურსში შუა საუკუნეებში, ნატურმორტის საგნები, პეიზაჟი მოიპოვებს ლეგიტიმაციას ასეთა სახელმწიფო სივრცეში შიშველი ფიგურა შემდეგ. იმპრესიონისტები, რაღაც შტაბიტილებები, ადამიანის შინაგანი სამყარო, იმიტომ რომ იმპრესიონიზმი განპირობებული არის ნეგატიურად, ასე ვთქვათ, როდესაც ფოტოაპარატმა იკისრა რეალობის ისეთის, როგორიც არის ასახვის ფუნქცია, მაშინ იმპრესიონისტები იძულებული გახდნენ ის ნახტომი გაეკეთებინა და ეთქვათ, რომ ჩვენ აღარ ავსახავთ კარი რეალობა, ჩვენ ავსახავთ შინაგან სამყაროს და ასე შემდეგ. შემდეგ ეს გაგრძელდა დაუშვათ აღსანიშნავი და მოკლედ მთელი ეს დისკურსი ხელოვნებაში, რევოლუციური დისკურსი ხელოვნებაში განვითარებული დისკურსს განაპირობებს რაღაც ახლის დანახვა, ახალი რეალობის წარმოსახვა, ახალი დამდეგი რეალობის ვიზუალურად წარმოდგენა და ამას უწოდებ აი ამ ლეგიტიმაციის დისკურს. ეს ლეგიტიმაციის დისკურსი არის ასე ვთქვათ რევოლუციების სერია და მათ შორის რაღაცა რევოლუციური რაოდენობრივით ისტორიაში გადადის მოწყების პერიოდი. რევოლუციების, ესეთი რევოლუციები ხელოვნებაში ყოველთვის ანგრევს წესრიგს, დავუშვათ როგორც იმპრესიონიზმი ანგრევს მანამდე გაბატონებულ აკადემიზმის დომინირებას სახელოვნებო სივრცეში, მაგრამ ამავე დროს ქმნის ახალ წესრიგს. ანუ ხელოვნებაში ეს ნგრევა და შენება ყოველთვის ერთი და იგივე, ეგ არ არის, რომ ვიღაცები ანგრევენ, მერე ვიღაცები მოდიან და აშენებენ. სახელოვნებო არტისტული აქტები, არტისტული პრაქტიკები ერთდროულად არის გრევას და შენებას, ძველის გრევა და ახლის დაკვირვება. ამიტომ სახელოვნებო რევოლუციები არ არის უბრალოდ მანამდე არსებული წესრიგების უარყოფა, არამედ ამავე დროს ახალი წესრიგების და ახალი წესრიგის დაკვირვება. შემდეგ ეს ახალი წესრიგი კვლავ დომინანტური ხდება და შემდეგ მისი ამ წესრიგიდან განდევნილი მომარაგები ძიან ლეგიტიმაციისათვის და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე მე არ ვიცი, შეიძლება ეს ამ კიდევ ამ მეარავარ ხელოვნების თეორეტიკოსი და აკადემიური ასე ვთქვათ პირი, შეიძლება ძალიან ბევრისთვის ეს სადავო იყოს, მაგრამ აქედან გამომდინარე ხელოვნების ასე ვთქვათ სამგაგებას შემოგთავაზებთ, ხელოვნების დეკონსტრუქცია რომ მოახდინო თვითონ ამ სიტყვის, მე არ ვამბობ ამ სამზე დაიყვანება, კიდე შეიძლება ბევრია, მაგრამ ჩემთვის ეხლა ეს საინტერესო სამი ტიპის ხელოვნება. ხელოვნება ოიბარ პედიკატის გარეშე, ის რაც არის ხელოვნება ჩემი აზრით, ეს შემდეგ მე უწოდებ პედაგოგიურ ხელოვნებას და შემდეგ ხელოვნება, რომელიც სიამბლეში არ არის ხელოვნება, ფსევდო ხელოვნება ან ასე ვთქვათ ვიზაჟი, ასე ვთქვათ, მე ისე ვიტყოდი. ხელოვნების აი ის ჩვენ რაც აღწერეთ ლეგიტიმაციის დისკურსი არის ხელოვნების როგორც ასეთის პრედიკატის გარეშე, ხელოვნების როგორც ასეთი რაც გულისხმობ, ეს არის ხელოვნება როგორც რაღაცა ერთგვარი სინგულარობა, რომელიც თავისი ცნებებში აიხსნება, რომელიც ასე ვთქვათ თვითკმარი, თვითშეთანხმებულია და არ არის განპირობებული და დამოკიდებული სხვა გარე კონდიციებზე. ეს კონდიციები არსებობს, რა თქმა უნდა, ეს რაღაცა კონტექსტში ხდება ყოველთვის, მაგრამ ის თავისი განვითარების შინაგან ლოგიკას მისდევს პირველ რიგში და არ არის განპირობებული და არა გარეშე. ხო, აი ამ
აი ამას უწოდებ მე ხელოვნებას პირველ რიგში, რომელშიც მთავარი მამოძრავებელი, აი ამ დისკურსის მთავარი მამოძრავებელი სიტყვა, თუ დაუშვათ არტისტული პრაქტიკის პოზიციიდან ამოლაპარაკეთ, არის და ჩემერთ უნდა იყოს სიახლე. ასეთ ხელოვნებაში მთავარი კრიტერიუმი, მთავარი მამოძრავებელი არის სიახლე. Ну, мы с мере შეიძლება კიდე გავშალოთ რა თქმა უნდა როგორ განაიხსნება ამის შემდეგ. ა მეორე ტიპის ხელოვნება, ასე ვთქვათ, პედაგოგიური ხელოვნება პირობითად, აქ მე მივყვები ასე ვთქვათ თომას კუნის ლოგიკას ხელოვნებაში რევოლუციების შესახებ. ჩემი აზრით ეს არის აი ამ პირველი უპრედიკატო სინგულარული ხელოვნების მიერ მოპოვებული ახალის, ახლის ხედვის დამკვიდრება უფრო ყოველდღიურ პრაქტიკულ კონკრეტულ პოლიტიკურ სოციალურ რეალობაში. ესეთი ხელოვნება თვითონ არ ქმნის სიახლეს, არ არის რევოლუცია დაუშვათ ხელოვნებაში, მაგრამ ის იყენებს ამას აი ამ ახალი ხედვის, ახლის ხედვის, დამდეგი რეალობის იდეის დასამკვიდრებლად საზოგადოებაში. და ну ის მაგალითისთვის შეიძლება გავხსნათ ალბათ ყველასთვის ცნობილი მაგალითი ამ პედაგოგიურ ხელოვნებას რასაც ვეძახი დავუშვათ 20-იანი წლების საბჭოთა პერიოდის პლაკატები, მაიაკოვსკის პლაკატები მაგალითად არის მე მგონი ეს ძალიან ცნობილი მაგალითი არის თუ გახსოვთ მაიაკოვსკის პლაკატები რომელიც აი მაგალითად ფორმალური თვალსაზრისით იქ რაც არის სიახლე, ეს არის კონსტრუქტივიზმის და სუპრემატიზმის ასე ვთქვათ, ანუ ასე ვთქვათ პირველი პრედიკატო ხელოვნების ასე ვთქვათ ეფექტი თუ გავლენა თუ ანარეკლი, რაც არის შინაარსობრივი ფორმალურად, შინაარსობრივად რაც არის სიახლე, იქ ეს არის ასე ვთქვათ პოლიტიკური სიახლე, ანუ ეს პოლიტიკური სიახლე არის რომ პროლეტარიატი პირველად ხდება ისტორიის აგენტი, პოლიტიკური პროცესების აგენტი და აი ეს ორი სიახლე, მაგრამ აი ამ ორი სიახლეს იყენებს რაღაცა პოლიტიკური პროცესის სამსახურში, რაღაც პოლიტიკური პროცესის სამსახურში. ანუ სოციალური პრაქტიკები, სოციალური ასე ვთქვათ, ბრძოლა სამართლიანობისთვის, რევოლუციები, პოლიტიკური პროცესები იყენებენ ხელოვნებას, უფრო სწორი იქნება რომ ვთქვა, რომ პოლიტიკურ პროცესებს მიუხედავად ისა, პირდაპირ იყენებენ თუ არა, აი მე ფორმალურ სახელოვნებო პრაქტიკებს მაგალითად ეს დაანაცებული არის პერფორმანსების დაგმაზე პოლიტიკურ აქციებზე, მიუხედავად ამისა, ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესებში ესთეტიკური განზომილება და პირიქით ნებისმიერი ესთეტიკა თავის მხრივ არ აქვს პოლიტიკური განზომილება და პოლიტიკური ზონა და ფასი. აქ უკვე იმაზე თუ რამდენად გამართლებული არის, რამდენად ეფექტური არის ეს პოლიტიკური პრაქტიკები და პროცესები განსაზღვრავს ჩემი აზრით თვითონ ამ პოლიტიკური პროცესის, პოლიტიკური სოციალური პროცესის ასე ვთქვათ, შინაარსი თუ მიმართულება, იმიტომ რომ ჩემი აზრით პოლიტიკაში დაახლოებით იგივე ლოგიკა მუშაობს, რაც ხელოვნებაში, აი ლეგიტიმაციის დისკუსიაში, პოლიტიკის როგორც ასეთის ჩემი აზრით არსი არის ემანსიპაცია და პოლიტიკის მთელი ისტორია არის ემანსიპაციის ისტორია, იქნება ეს არუსი მონების ემანსიპაცია თუ შემდეგ შავკანიანების ხალხთა სექსუალური უმცირესობათა და ასე შემდეგ. ეს ხელოვნება არის ხელოვნება პოლიტიკურ და სოციალურ პროცესებში დგება აი ესეთი პოლიტიკური პროცესების სამსახურში და ზოგჯერ ის ეფექტურია, ზოგჯერ არ არის ეფექტური, მაგრამ არსებობს კიდე სხვა ტიპის ხელოვნება. მაიაკოვსკი იყო პოლიტიკური პროცესების სამსახურში? კი, ჩემი აზრით იყო, ჩემი აზრით უდაოდ იყო მაიაკოვსკი, უდაოდ იბრძოდა ახალი კლასის დამკვიდრებისთვის, რა ქვია, პროლეტარიატის დიქტატურის დამკვიდრებისთვის და ასე შემდეგ. ანუ მე არ ვიცი ახლა მაიაკოვსკიზე როგორც საჯარო პერსონაჟზე ლაპარაკობ და როგორც ახლა ამ შემთხვევაში როგორც უფრო არტისტზე, ნუ არ ვიცი ახლა ის სუბიექტურად
ამ იმპერატივის კრებულობამდე შეიძლება სიმონის პანელი თვითონ დასჭი. მაგრამ ის პოლიტიკური პრაქტიკა და პარტიული პრაქტიკები ჩემთვის მეტყველებს, რომ მას წამდა და სჯეროდა ახალი დამდეგი რეალობის და იძულა ამ ახალი პოლიტიკური ის ნაგავს კი თვითონ. ხო, ბანკავ შეიძლება. და ხოლმე არ მეგონი რა ის კითხვაზე პასუხი დავამატოთ. აზრის მაინტერესებს აი ეს პედაგოგიური ხელოვნება, რასაც უწოდებ. თვითონ აი სამხედრო პედაგოგიური და ესე პროგრამში და რაღაც რაც ახსენე მაგალითებად, აქვს თუ არა შეიძლება ეს კომენტი აქვს, რა ვიცი, დიდაქტიური მიდგომა. ცირა პედაგოგიკა თვითონ ეტიმოლოგიურად ნიშნავს გაზღვრას რაღაც ისე განსხვავებს. პედაგოგიური ხელოვნება არის ის, რომელიც აი ადამიანებს აჩვენებს, რომ დამდეგი მომავალი უნდა იყოს ასეთი. ან დიდაქტიური არ არის. ხო, დღეს რა ვიღოთ, თავისი პედაგოგიური ჩემი. ხო, ან დიდაქტიკური ზუსტად. ხო, ხო, მაგრამ ეს შეიძლება უფრო ფართოდაც გავიგოთ რა, აი მაგალითად ეს პედაგოგიური ხელოვნებაში მოვიაძებ ისეთი ტიპის ხელოვნებასაც, რომელიც ჩვენ სუბიექტური წესრიგის ნაწილი ხდება და უშავთ, რომელსაც კედელზე მიკიდებთ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი რეალობის ნაწილი ხდება, ჩვენი სუბიექტური წესრიგის ნაწილი ხდება და ეს არის ჩვენთვის კომფორტის ზონის ნაწილი ხდება. კომფორტის ზონის ნაწილი ხდება, ხო. ხო, ეს ფასეულობებად მკვიდრდება, ასე თქვა. და აი ამას გულისხმობ. შეიძლება არ არის პედაგოგიკა კარგი და კორექტული ტერმინი არის ამაზე. აი დამეტრეს დამეტრეს. ხო, უფრო ფართოდ მესმის ვიდრე უბრალოდ დიდაქტიკა რა. თქვათ ეს არის ახალი ფასეულობები დამკვიდრების პრაქტიკული პროცესი ასე თქვა. არსებობს კიდე მესამე ხელოვნება, რომელიც სინამდვილეში არ არის ხელოვნება და რაც არის ხელოვნების ანარეკლი, სარკული ანარეკლი ხელოვნებისა, ისე როგორც სოფისტიკა არის ფილოსოფიის ანარეკლი, ფორმალურად ჭკიანული მარაშინა ასობრივად ასე ვთქვათ უაზრო რაღაც ეს იმიტომ რომ ნებისმიერი წესრიგი როგორც კი შედავს საფრთხეს აი ამ ახალი დამდეგი რეალობისა სტილობს რაღაცნაირად მოექცეს ამ ახალ ხედვებს პირველი რასაც სტილობს ეს არის იგნორირება მაგრამ მომცულებების დაპატიმრება როგორც იცით შეუძლებელია ყოველ შემთხვევაში დიდხანს და სამუდამოდ საბოლოოდ ის იწევს მის მიმართავს სხვადასხვა სტრატეგიებს რათა ის რაც არის ინგლისში ახალი დამდეგის მაუწყებელი აქციოს ჩართოს თავის გლობალურ რაღაც გრანდიოზულ სხეულში და აქციოს კულტურის ნაწილად მაშინ როდესაც ინგლისში ამ კულტურის ნიღმა გასვლა არის ის დანიშნულება ამისთვის სხვადასხვა სტრატეგიებს მიმართავს ეს არის მაგალითად საკრალიზაცია რაღაცა კულტურული როდესაც არ ვიცი რაღაცა წმინდა ჩეას თავი და მე რაღაც შეიძლება მასზე რაღაცა ისე ლაპარაკი. ან ეს არის კომერციალიზაცია, მაგრამ ყველაზე მთავარი პრაქტიკა სახელმწიფო პრაქტიკებში ეს არის პროფანიზაცია. გაყალბება სინამდვილეში ხელოვნების ნაწარმოების და მისი არსის, მაგალითად ну, а вот, მაგალითად, გვეთქვა, რომ ლანგოგინის ნამუშევრები ნამდვილად მნიშვნელოვანი ეს არის ზესუმისილები და აი ბავშვად ეს ბაზარი აიწყობა ამაზე, ხელოვნების თეორიკოსები ყველანი აიწყობენ ამაზე და დაუშვათ მის ის ნამუშევრი რაც ციხეში წეინობა ან კარტოფილის ჩამელები გადაოყვან ფრანზე. ან პროფანიზაცია ბევრი სხვადასხვა სტრატეგიებია. მე ასეთ ხელოვნებას უწოდებ ჩემთვის ასე თქვა უწოდებ ვიზაჟს, ვიზაჟისტებს ვეც სახე ასე ხავთებს ადამიანებს, რომლების ფუნქცია და დანიშნულებაც არის სისტემის არსებული წესრიგის სახის შეზამაზება, მხოლოდ და არა და რა განახლება და ეს არის რასაც ჩვენ ხშირად ხელოვნებას უწოდებთ, მაგრამ სინამდვილეში არის არა ანტიხელოვნება, ანტიხელოვნება კიდე ისიც ცნება, ну, ასეთო ხელოვნების არის. ეს როგორიც ანტიხელოვნი თუ სიტყვა ანტის ვიხმართ, ალბათ ისე რომ ვიხმართ, აი, ну, კიჩზე აქ ჰერმან ბროხს ესეთი რაღაც ნათქვამი, რომ კიჩის მიმართება და ეს კიჩია ძირითადად. ხო, ესეთი ხელოვნება არის კიჩი, იმიტომ რომ კიჩი რა არის? სხვების მიერ მოპოვებული ბოროტად გამოყენება საკუთარი ბიზნესის მისაღწევად. ამ ხელოვნებაში სხვების მიერ მოპოვებული გამოყენება უკვე ბოროტებაა, იმიტომ რომ ხელოვნებაში ფასობს ის რას შეიძლება თვითონ და რითაც შეხვისაგან განსხვავდება სხვების მიერ მოპოვებული გამოყენება უკვე არ ბოროტებაა, მაგრამ ну, может, Херман Брохи ესეთ რამის ამბობს, რომ კიჩი ის მიმართება ხელოვნებასთან იგივეა, რაც ანტიქრისტესი ქრისტესთან. დაახლოებით
როგორც თან როგორც მიგვით აი როგორც მაგალითი სოფიზმის სოფიზმის მიმართება ფილოსოფიასთან. ახედან აი ამ სამი განსაზღვრებიდან გამომდინარე მე დღეს მე ჩვენი პა ეს ჩემი ძალიან სუბიექტური შეხედვა არის, მაგრამ დროში საკმაოდ გამოსტილი დაახლოებით 5 წელია მე ასე აი საზრი პროდუქტი მიმხარდება, თუმცა ვცდილობ რომ კრიტიკული იყო თვითონ ამ აზრისადმი, საკუთარი აზრისადმი. მიმაჩნია რომ ხელოვნებაში დღეს ზოგადად გლობალურად არის ძალიან ღრმა კრიზისი და ეს კრიზისი არის სწორედ წარმოსახვის კრიზისი. ამ კრიზისის შინაარსი არის ეს. არტისტებს დღეს აღარ შეუძლიათ წარმოიდგინონ ახალი დამდეგი რეალობა. ჩემი აზრით, ჩემი მე ვისაც ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე რასაც ვადგენებ თვალს, აღარ შეუძლიათ წარმოიდგინონ დამდეგი რეალობა. არა რეალობა, რომელიც უფრო მექანიკური გაგრძელებაა დღევანდელი დღის, არამედ პრინციპულად ახალი რეალობა, რაც უტოპია, ასე ვთქვათ. და ეს არის სიტუაცია, როდესაც ну амас თავისი მიზეზებია, ყველაზე მთავარი მიზეზი არის ალბათ კომერციალიზაცია. მაგრამ ბექას ასე ვთქვათ რეპლიკასავით ვითხოვდი, მაგრამ ეს არის ძალიან ცუდი მდგომარეობა, იმიტომ რომ ზოგადად ხელოვნება როგორც ასეთი არის ჩემი აზრით ცნობიერების ევოლუციის პროცესის ნაწილი, ასე ვთქვათ, მხოლოდ ერთი ასპექტი. თუ ჩვენ გადავხედავთ აი ეს ხელოვნების ლეგიტიმაციის დისკურსზე, როცა ვლაპარაკობთ, როდესაც ხელოვნებაში ხდება განახლება, ესეთი რაღაცები ხდება ყველგან, დაუშვათ იგივე 20-იან წლებში თუ იმპრესიონისტების პერიოდში იქნებოდა თუ რენესანსის დროს. ეს არის ერთი, წარმოიდგინოთ ესე პირობითად, რაღაცა ცნობიერების ევოლუციის რაღაცა ეტაპი და ეს განახლება ხდება ყველგან, პოლიტიკაში, ეკონომიკაში, რელიგიაში, ფილოსოფიაში და ასე შემდეგ. სოფხედელობები იცვლება ადამიანების და ასე შემდეგ. ესე იყო, როდესაც ბურჟუაზია მკვიდრდებოდა ნაცვლად რელიგიური თუ ფეოდალური დომინირებისა რენესანსის პერიოდში, ეს განახლება გარდა ესთეტიკურისა იყო პოლიტიკურ ყველა სფეროში. ესე იყო, როდესაც დაუშვათ კლასიკური ძველმოდური ასე ვთქვათ კაპიტალიზმი თანამედროვე გლობალურ იმპერიალიზმა ყალიბდებოდა იმ პერიოდში, ესე იყო დავშოთ იმპრესიონისტების და ასე შემდეგ. ესე იყო ეხლა 60-იანი წლების პერიოდში, როდესაც ფორდისტული კაპიტალიზმიდან პოსტფორდისტულ კაპიტალიზმზე გადასვლა ხდებოდა. ეს პროცესები, ანუ ურთიერთ დაკავშირებული, ესე ერთი ცნობიერების ევოლუციის პროცესის სხვადასხვა ასპექტები. ამიტომ თუ ხელოვნებაში ცუდად არის საქმე, მე ვთქვი, რომ ყველგან ცუდად არის საქმე. წარმოსახვის კრიზისის პრობლემა არის ძალიან დიდი პრობლემა პოლიტიკისთვისაც, სოციალურისთვისაც და ასე შემდეგ. ესე რომ მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური პროცესებისთვის ეს კიდევ უფრო ძიმე ვითარებაა და არ ვიცი მე აქედან გამოსავალი. ერთადერთი, რასაც დღეს ხელოვნება აკეთებს ჩემი აზრით, კიდევ ამ ოფეს შეიძლება უტრირება, შეიძლება არსებობენ პატიოსანი მხატვრები, რომლებიც ამას დრამატულად აცნობიერებენ და სილუბერო ეს შეცვალონ და დავეჯდებით იმუზიან ახალი წარმოსახვებისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელოვნებაში ძირითადად, რასაც ჩვენ უყურებთ, ეს არის კვლავწარმოება იმისა, რაც უკვე 1000-ჯერ არის წარმოებული და რაც არის ხელოვნების არსის საერთოდ გამორიცხვა. და ამ კვლავწარმოება ყოველთვის იქნება, ყოველთვის ბაზარია რაღაცებს და არქივს ხელოვნებას, ყოველთვის იქნება ხელოვნება ცოდნები, რომელიც ამაზე მაღალ ფართოს სტატიებს დაწერენ, იმიტომ რომ რაც არ უნდა კრიზისი იყოს, სახლები მაინც ჩენდება და ადამიანებს ენდოემოთ, რომ კედლებზე რაღაცები დაკიდონ და თან ჯერდეთ, რომ ეს რაღაცა კარგია, რაც კედლებზე უკიდან. აქედან გამომდინარე, მე რაღაცა დღეს გონია, რომ თავის დროზე დიდი ხნის წინ წავიკითხე გოდფრი ბენის ერთი ესე პოეზიის შესახებ, არ ვიცი, მე ძალიან საინტერესო ესეა, მე ვეღარ მივაკვლი ამას და ხელთა არ მაქვს რაღაცა ზუსტი ციტატები მოიყვანო და ასე შემდეგ. მაგრამ გოდფრი ბენი ესე განსაზღვრავს პოეზიაზე საუბრობს და ამბობს, როგორ უნდა განსაზღვროს პოეზია და ამბობს, რომ პოეზია მხოლოდ ნეგატიურად შეიძლება განისაზღვროს, პოზიტიურად პოეზიის განსაზღვრება შეუძლებელია. და რა თქმა უნდა, თუკი პოეზიის თუ ხელოვნების არსი არის სიახლე, სიახლეს წინასწარ პოზიტიურად ვერ განსაზღვრავ, მაშინ ის უკვე რაც განსაზღვრული და ვერბალიზებული, ის უკვე აღარ არის სიახლე, ხო, წინასწარ.
და განსაზღვრავს ნეგატივად და ამბობს, რომ ჩემთვის ისიც ძალიან სუბიექტურია, ამბობს, რომ ჩემთვის პოეზია ის ნეგატივი განსაზღვრება მოიცავს შემდეგს და რაღაცე ჩამოთვლის, რომ ახალი პოეზია მაგალითად აღარ იყენებდეს სიტყვას მე, აღარ იყენებდეს ფერებს დაუშვათ, რაღაცა რომანტიკულ განწყობებზე საუბარს და ასე შემდეგ. თუ ამ ლოგიკას გავიზიარებთ და მოსწრებით, რომ მაინც გავიხედა, როგორი შეიძლება იყოს ახალი ხელოვნება, თუ კიდეც შესაძლებლობა არსებობს, იმიტომ რომ ხელოვნების იდეა, მე მგონი, უკვდავი იდეა არის, რაღაცა ის არ არის სოციალურად კონსტრუირებული, არ არის ბიოლოგიურად, როგორც დასასრულს ჩემს მოღვაწენებს. ნეგატიურად თუ განსაზღვრავდით, ჩემი აზრით ხელოვნება ანუ არ არის ხელოვნება, ხელოვნება არ არის ის, რასაც ჩვეულებრივი ადამიანი ერთი შეხედვით სპონტანურად აიდენტიფიცირებს როგორც ხელოვნება. თუ თქვენ შეხედით გალერეაში ან ქუჩაში ხდება, არ ვიცი, სადაც კი რაღაცა თქვენ ხვდებით, რომ ეს არის ხელოვნება სპონტანურად, ეს უკვე აღარ არის ხელოვნება ჩემი აზრით. აკე ამიდან პოზიტიური განსაზღვრება რო წამოიღოთ, ამ ხელოვნება შესაძლებელია იყოს ის, რასაც ერთი შეხედვით ვერ დავასკვნით, არის თუ არა ხელოვნება, აქ არა დაპარტიმაზე კარგი თუ სულისა, ზოგადად არის თუ არა ხელოვნება. ჩემი აზრით ესეთი ხელოვნების მაგალითები არსებობს, ეხლა მე არ ამაქვს ვიზუალური მასალა, მაგრამ დაახლოებით არც თუ ისეთ ესეთი კრეიგ მარტინის მუხის ხე მაგალითად ან შეიძლება მე რომ ნახოთ რაღაცნაირად, როგორც ზედავდოთ ეს ფოტოები, ან მაგალითად დევიდ ჰამონსის რაღაც ნამუშევრები, არის რაღაც მიახლოებული ხელოვნების იმედიათა, რომელსაც მე გულისხმობ, რომელზეც ნუ ვერ განსაზღვრა, რომ ეს არის ხელოვნება თუ არა. წარმოსახვის ამ კრიზისის პერიოდში მე სწორ არტისტულ სტრატეგიად მიმაჩნია, რომ არ მიამატო რაღაცა ახალი, აი კვლავ წარმოების, აი ამ მანქანას ხო, და უბრალოდ გაჩერდე და იფიქრო. ესე მიმაჩნია პოლიტიკის შემთხვევაშიც, თუმცა არ ფიქრობ, რომ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე ჩვენ რეაქციები არ უნდა გქონდეს და რაღაცა და არ უნდა ვიბრძოლოთ, მაგრამ ну ერთი ხო ანუ მაგალითად ვიღაცები იბრძვიან იმისათვის, რომ ადამიანების სამუშაო პირობები გაუმჯობესდეს, მაგალითად 8 საათიან თეზე მეტ სამუშაობენ და რაღაც დავსაჯოთ ისინი და ვაიძულოთ რომ 8 საათი ამუშავონ და არა მეტი და ადამიანებს თავისი შრომით უფლებები დავაცხოთ და ასე შემდეგ. ეს ძალიან კარგია, მაგრამ თუ ჩვენ ვიღაცას ვაიძულოთ დაიცვან არსებული წესი და მართლა 8 საათი ამუშავონ და რაღაცა დროით ადრე გააფრთხილოს ან სამსახურიდან გაუშვებენ და რაღაცა, ჩვენ უნდა არსებული წესების დაცვას ვითხოვთ, უბრალოდ სისტემის გაუმჯობესებისთვის ვიბრძვით. ეს თავისთავად კარგია, ეს რა თქმა უნდა უკეთესია ვიდრე რაღაც ადამიანები ამუშავონ მონებად, ამაზე უნდა ვიმუშაოთ, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია ახალი წესრიგის წარმოდგენა, რომელიც ახალ კანონებს, ახალ წესრიგს დაეფუძნება, არამონეტარული წესრიგის პირობითად ესე ვიტყვი, არამონეტარული წესრიგის წარმოდგენა, ნამდვილად რევოლუციური ალბათ ეს არის, ამიტომ პოლიტიკურ აქტივისტებსაც ალბათ უნდა ეყოთ ხოლმე დრო იმისათვის, რომ მოძებნონ დრო იმისათვის, რომ არ ვიცი, იფიქრონ, მათ შორის იფიქრონ საჯაროდ, აი ესეთი დებატები და დისკუსიები სახით, იმ დებატები ჩემთვის საჯაროდ იქნება პროცესია, იმაზე თუ როგორი შეიძლება იყოს ახალი სოციალური წესები. მე არ მგონი, აქ ეს ადამიანები, ჩემი აზრით ეს ადამიანები არიან შესტენილები, ასე ვთქვათ, და ჩემი აზრით აი ამ ადამიანების სამუშაო არის მასთან მუშაობა. მალე ასე და რაღაც ნაიძეი ძახდა, რომ ეს გრანდ ნარატივი დაანგრიოს, რომელიც აი მას ეხმარება, რომ ის გაანადოს ტალერისები. ბატონი არ ბრძოლოს. მაგრამ მე გრევის ერთადერთი ფორმის მოხრევა, როგორც მარქსი იცოდა, პოზიტივური ევოლუციონ. პოზიტიური გაოქმება. მე მომხრევა, ასე ვთქვათ, განმანათლებლობის, მე მომხრევა რანდომერიდან მუშაობა. მე არავარ განმანათლებლობს. მე მგონია კოლონიალიზმური დისკურსი, მაგრამ მე მომხრევა იმისი, რომ ადამიანს კონდეს გამოთქმის უნარი და საშუალება და თუ შენ როგორც მასა ისე მის პირისპირდება, იმიტომ რომ მე ვთქვათ, არ მომწონს სტალინი. ეს უკვე არის ბოროტები საფუძვი, თორე ინდივიდუალურად თქმა უნდა ეს ადამიანი არ ნამდვილად ეთაყვანება იმ სტალინს, იმიტომ რომ აღასრულოს. არ არის კონკრეტული მაგალითი რა სამბობ. მე ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც არ არიან ბოროტი ადამიანები,
Am შემთხვევაში ვთქვათ, არის ისტორია საქართველოს პრობლემა, რომ ყველაფერს ადეხენ პერფორმანსს, ყველაფერს ადეხენ ხელოვნებას, ყველაფერს ადეხენ აქციას და ასე შემდეგ. როცა თუნდაც ვთქვათ ბაზარებს, ხო, უკვე დიდი ხანია რეკლამაში იყენებს ხელოვნებას, კულტურულ მენეჯმენტში იყენებს ხელოვნებას, კრეატიულობას, აი პირველი ვთქვათ ნეოლიბერალიზმის ესეთი ხატი, რომ ყველა იყოს ინდიპენდენტ და კრეატიული და self-employed ასე შემდეგ. ანუ ვისიც მამინდა, რომ უბრალოდ თავად იმიტომ, რომ ხელოვნებას საქართველოში არ აქვს ძლიერი ინსტიტუცია, თანამედროვე ხელოვნებას, რომელიც განსაზღვრავს, თქვა, ეს არის ცალკე დისკურსი, ეს არის ცალკე დისკურსი, ამ არსებობს კომერციული, არსებობს აქტივიზმი, არსებობს სოციალური ხელოვნება, თქვა, დასავლეთში კიდე არსებობს ცალკე, რა ვიცი, თელი დარგი არტისტების, რომელიც მიდიან და მხოლოდ ორგანიზაციებთან და მხოლოდ ხალხთან მუშაობენ, ასე რომ სოციალურ არტისტებს ეძახიან, ხო? ანუ უფრო ამაზე უნდა ვლაპარაკოთ და გავამახვილოთ ყურადღება და თუნდაც იგი ჟურნალისტები, ანუ თუ ეი დისკურს რა, ჩამო ამაზე ვლაპარაკოთ რაზე და რაში მდგომარეობს განსხვავება და როცა ვლაპარაკოთ ხელოვნებას, რომელიც აწარმოებს ახალ ფორმას, ინტერპრეტაციას, ინდივიდუალურობას, კონტექსტის კითხვის დასვას და ასე შემდეგ. თუნდაც ნარაჯების კითხვის დასვას. ხო, ნუ მე მის გამიოდა, რომ ესეთი სოციალური საზოგადოებრივი პროცესები იყენებენ და როგორც არ გამოიყენონ ესეთი უნი განზომილება მაინც აქვს ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესს, მაგრამ ზოგჯერ მიზანმიმართულად იყენებენ რაღაც სახელოვნებო ფორმებს. მე იმას ვამბობ, რომ ეს არის ჩემთვის პედაგოგიური ხელოვნება, მეორე ხელოვნება. ხო, ამას ვამბობ. მაგრამ მე აი მაშინ ამ შემთხვევაში ეს დროის სოციალური აქტივიზმი. ხო, მაგრამ ამ შემთხვევაშიც ლოგიკა უნდა იყოს იქ, ანუ პედაგოგიური ხელოვნება არის, ასე ვთქვათ, ორი ესე ვთქვი, პირველი ხელოვნება, ასე ვთქვათ, პრედიკატო ხელოვნება, ხელოვნება როგორც სინგულარობა, წარმოვიდინოთ, ეს არის რაღაცა კონსტიტუციას, კონსტიტუციური მდგომარეობა ხელოვნების. პედაგოგიური ხელოვნება არის ამ კონსტიტუციის დამკვიდრება ყოველდღიურობაში და პრაქტიკაში და ასე შემდეგ. ამიტომ, როგორც კანონი არ შეიძლება ეწინააღმდეგოს კონსტიტუციას, პედაგოგიური ხელოვნების პრინციპები არ შეიძლება ხელოვნების კონსტიტუციური ხელოვნების პრინციპებს ეწინააღმდეგოს. პრინციპები აქაც იგივეა. აქაც შეიძლება ეცადო რომ იყოს ახალი, იყოს ახლა სიახლე, ახაც ჩემთვის თავარი ცნებაა და თავი ისა. როდესაც შეიძლება დიდი ხნის და ახლა შეიძლება ჩემო წაიქნება მაგათ ქალანდელი ხელოვნების ნამუშევარი, ხო, მარტო როგორც ნამუშევარი აღარ განიხილება, ხო? ანუ განიხილება თავის კონტექსტში, ფიზიკურ კონტექსტში, გალერეაში აღიძებს თუ საერთ სპეციფიკ ნამუშევარია და ასე შემდეგ. და პლუს თავის თეორიულ კონტექსტში, ხო? ანუ რასთან მიმართებაში აზრობა. აბსტრაქტული ფერწერა აღარ არის და ხელოვნება, იმიტომ რომ ეს დიდი ხნის წინ იყო რევოლუციური ფაზა. და ასე შემდეგ. როცა ლაპარაკობთ აქციაზე, ხო, აქაც გვაქვს თქვათ და ახლა პერფორმინგი არის უცხოურად. თუ რა არის პერფორმანსი? ბევრი სხვადასხვა ნაირი ფორმები არსებობს. იდან გამომდინარე, მე თეატრში ვაკეთებ, ქუჩაზე ვაკეთებ, ქუჩაში ვაკეთებ, გალერეაში ვაკეთებ, დრო როგორ არის განსაზღვრული, რამდენი ხალხი არის, თქვათ, რამდენ ხალხზე არის გათვლილი და ასე შემდეგ. ეს მთელი რაღაცა პარამეტრები განისაზღვრავენ კიდევ ერთხელ ფორმას და ემასაც.
ამიტომ ჩემთვის აი გლობალურად მე წარმოვიდგენია რომ შეიძლება ხელოვნება აი ის პირველი ხელოვნება რასაც უწოდებენ კონსტიტუციურ ზოდისმე იყოს აქციის ფორმით შესაძლებელი. რადგან აქცია როგორც თავისთავად გულისხმობს მოკლე მესეჯს, უნდა იყოს ძლიერი, უნდა იყოს გასაგები და ძამბრ ხალხს უნდა აერთიანებს. როცა დავსრულებ არც როცა ის ხელოვნება თქვათ, რასაც მე ხელოვნებას ვეძახი, პირდით არის გაცვლილი ინდივიდუმზე, შეიძლება ძალიან ცოტა ხალხმა გაიგოს, შეიძლება ძალიან მარგინალურ ხალხსაც არის იყო გაცვლილი, თუმცა არ გულისხმობ ელიტას, ეს შეიძლება იყოს გარკვეული დისკურსის მონაწილე ხალხისთვის გასაგები და ასე შემდეგ. ამიტომ ესეც ვთქვათ, როგორ შეიძლება ვთქვათ რაღაცა კომპლექსური ხელოვნების ფორმა, უცხო ჩასვლა ხუთუთიან აქციაში ან რაღაცა ერთ პლაკატში და ეს იყოს უკვე არა, იმასთან მარტო რაღაცა სოციალური რაღაცა აქტივობა, რაღაცა კონკრეტული მიზნით რაღაცა აქცია იგეგმება და მათ უნდათ რომ ამას გონეთ ეფექტური ფორმა დავუშვათ რა, ფორმით იყოს ეფექტური რაღაცა, ასე ვთქვათ, ესთეტიკური განზო პერფორმანსის მოწყობა უნდა. როდესაც ეს ადამიანები ძებიან და ფიქრობენ პერფორმანსის მოწყობაზე, მაშინ ესეთ რაღაცებზე უნდა იფიქრონ, მათ უნდა იცოდნენ რომ რაღაცა ფორმები გამეორების გამო ხშირად ხშირი გამოების გამო გასცდა და არაეფექტური, ის მიზანს ვერ მიაღწევს. აი ვიღაცა ვიღაცა დაუპირისპირდა, ნიუსი მაინც გახდება და ტელევიზორში მაინც მოხდება, არა იმის გამო რომ პერფორმანსი გააკეთე. ну რაღაც თავარმას ვიღაცა რაღაცნაირად დაუპირისპირდა. ის რომ ტელევიზორში მოხდი არ არის შენი პერფორმანსის წარმატების საზომი. იმ ადამიანებმა ახალი ხელოვნება შექმნა. არა, ხელოვნება არ შექმნა, სწორად მაგას ვამბობ, რომ ხელოვნება კი არ უნდა შექმნა, მაგრამ პოლიტიკურ პროცესებს აქვს თუ ეს ესთეტიკური განზომილება. თუ რეალური პოლიტიკური პროცესი ახალია და მართლა სიახლეზე ორიენტირებულია, მაშინ მას ეს ესთეტიკური განზომილებაც ახალია. ხო, სიახლეზე ორიენტირებული რა არის? აი სიახლე რა თუ არის ასეთი მნიშვნელოვანი ზოგადად? ამას მოდი ერთი წამი და შეიძლება რაღაცა შეიძლება ამაზე მე არ მიყვარს ზოგადად ძალიან ბევრი ვაკრიტიკე ვიღაცები და რაღაცები და არ მიყვარს კრიტიკა თუკი დაუშვათ არ შეიძლება არ დასრულდა ეს რაღაცა პოზიტივ ალტერნატივაზე საუბრი და ორ წუთი ამას დავამთავრე და მე ვილაპარაკოთ ეს რატო არის სიახლე მნიშვნელოვანი დაუშვათ და სხვა რაღაცებზე მოკლედ ამ სიტუაციიდან კონკრეტული ფორმები როგორი უნდა იყოს აგამოსავალი არსებობს მე არ ვიცი, მაგრამ ზოგადი პარამეტრები ჩემი აზრით არსებობს და მე ჩემი აზრით გონია რომ ეს არის ესე აი ამ ფიზიკალურობიდან ამ სიმპლებატაჟობიდან რეალური ასე ვთქვათ ეფექტურობა რომ შეიძინოს პოლიტიკურ პროცესებში და ამისათვის რა არის საჭირო. ერთი არის რასაც ერიხ ფრომი წერს თავის წიგში თავისუფლებიდან გაქცევა, ეს არის სპონტანურობა, რომელიც არტისტებს და ბავშვებს ახასიათებთ, თუმცა დღეს არტისტებს ეს ნაკლებად ახასიათებთ, მაგრამ ბავშვები მაინც შეიძლება შეიძლება ვისაუბროთ რაღაცეები. სპონტანურობა არა იმ გაგებით რაღაცა ნაოცნობად და ასე შემდეგ, სპონტანობა ამ სიტყვის ეკონომიკურ წოდი გაგებით ის რაც მიგრაციის თავისუფალინება ნებაზე არის დაფუძნებული და არაფერი გარეგნულით, ბაზრით, რაღაცა პოლიტიკური კონიუნქტურით არის არის გაფრენული, არამედ შენი თავისუფალი ნებაზე დაფუძნებული ქმედება, ეს არის სპონტანურობა და ჩემი აქ კიდევ ერთი ცნება, როგორც რაღაცა მარეგულირებელი შეიძლება გვერდოს თავში, როდესაც აქციების დროს პერფორმანსებზე ან ესეთ რაღაცეზე ვფიქრობ, ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ აბსურდი არის გზა ამ სამყაროს სერიოზულობიდან, ამ წესრიგის ლოგიკიდან, მისი ვერბალური, მისი სინტაქსიდან გაღწევისა. კონკრეტულად ეს ახლა კონკრეტულ კონტექსტებში რა ფორმებს მიიღებს, რომელ სიტუაციებში არ ვიცი, მაგრამ მე შევიდა რამოდენიმე მაგალითი გითხრათ ესეთი აბსურდული თანამედროვე პოლიტიკურ რეალობებში, რომლებიც შემდეგ შეგვიძლია უფრო ფაქტობრივად დღეს არა გამაზიდა საუბრის საშუალება გაიცნოთ. ეს არის მაგალითად YesMe ეგეთი მოძრაობა, რომელიც ჩემი აზრით ძალიან ნოვატორულ ასე ვთქვათ ფორმებს მიმართავს პროტესტის, მაგალითად აკეთებს ყალბ ვებსაიტებს სავაჭრო ორგანიზაციის, რომელიც მე ყველას გულიერ ნამდვილია და იმ ძალიან ბევრს ისურვებს წერს და მე ამას სკანდალები მოყვება ხოლმე და რაღაც ერთხელ ის მოახერხეთ რომ სავაჭრო ორგანიზაციის რაღაც ძალიან წარმოდგენილი კონფერენციაზე დაესწრნენ და
სიტყვაში გამოვიდნენ და წინარეთაც ამბობდნენ, რომ შრომელების მონიტორინგის მოწყობილობები დაეთვათ ყველგან და ამის მაკეტიც კი წარმოადგენს ფალოსის ფორმის რაღაცა ის და ნუ მე გვიან მივხვდნენ, რომ ეს რაღაცა ის იყო. ან მაგალითად ხმამიეცით გლობალურ დათბობას ჯონ ბუშის როს და ამბობენ, რომ გლობალური დათბობა კარგია და ამას მოანალიზებს და დენის ხელსაწერი სერიოზულად და ну синтуна რო ტყუილი არის სიმათლის დაფუძნებული რაღაც ესეთი ისე რომ ტყუილი როგორც სიმათლის გამოშკარავების ფორმა არის ესეთი არ ვიცი როგორ გამოიქვის ტუტებლანში იტალიური მოძრაობა არის რომლებიც თეთრ სამოსს ისმევენ რაღაცა პოლიციასთან დემონსტრაციების და პირისპირების დროს ისმენ ახლა დიურიმებს რა ქვია და თეთრ და რაც მოჩვენებებს ძვანან და შემდეგ ასე მოჩვენებების ესთეტიკა და ასე თქვა ამ ემაში რაც არის აბსურდული არის ცოხალზოვანი არის reclined streets ეგეთი მოძრაობა რომელიც აი სწორედ აფირმატიულ პოზიტივზე აკეთებს აქცენტს და ამბობს რომ იგზის საზოგადოების ისეზე საჯარო ამისთვის აქვს მესაკუთრეობისთვის და კეთავს რაღაცა კუჩეს მანქანებს გავისაშვებას არაძლევს და იქ მეაქვს სამი სისტემები მეაქვს ბავშვებს იცოდნენ რაღაცა ცეკვები და რაღაც თამაშებს აწყობენ და რაღაც ანუ არის მაგალითები რომლებიდანაც შეიძლება რაღაცეები რაღაცეების სწავლა იმისთვის ვისაც უნდა საპროტესტო კი არა და რაღაცა სოციალურ აქტივობებში რაღაცა ახნობატორული ახალი ფორმები დაამკვიდროს იმიტომ რომ ძველი ფორმები, ძველი სამყაროს ნაწილია და თუ ჩვენ მხოლოდ ხელისუფლების შეცვლა მინდა ეს სხვა საქმე ყარ. თუ ახალი წესრიგი არის საჭირო, მაშინ ყველაფერი ახალი საჭირო. მადლობა, მოხდენს სლებს, მადლობა კიდევ კარგი კარგი პროგრამა, თამბული კარგი თქვა და დიდი მადლობა ლოკალური პროექტის შემოდინე ცოტა პოზიტივი წაიყვანე ჩვენს ჯერობა. მე გადავიდე კითხვების ნაწილზე, თუ შეიძლება თამუნა ერთ შეიძლება. ცოტა კომენტარიც გავაკეთოთ იორგის. კაი, კომენტარები მაგრამ მაშინ მოგიმოს. ანუ მე როზე დროსა თქვი რომ სიახლეს რა არის ახალი და რატომ მნიშვნელოვანი სიახლე. და იესმენი არის ახალი თავისი ჩანაფიქრით ახალი ინსტრუმენტებით. ანუ claims the street ისიც ახალია, იმიტომ რომ გაშლილია სიტყვა და შეიძლება reclaim the street გააკეთო. ანუ რეპროდუცირება ხელოვნების მუდმივად და ყოველთვის ხდება. და სიახლისადმი, აი სიახლე არის უბრალოდ ეპატაჟი მე მგონი. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადეკვატურად გამოიყენო ინსტრუმენტები და თანამედროვე მიღწევები მეცნიერებაში. რაც ძალიან საინტერესო თეორია, შენი თეორია თქვა ხელოვნების ლეგიტიმიზაციის შესახებ. მაგრამ ხელოვნებას ლეგიტიმიზაციას ხელოვანი არ აძლევს, კონტექსტი აძლევს და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის, ხელოვნება არასოდეს არ არის დისტანცირებული მეცნიერებისგან. იგივე თქვა იმპრესიონიზმი, ა ფოტოგრაფიას კი არ დაუპირისპირდა. ქიმიური ტაბული სისტემის გამოყენების ძიებისკენ იყო მეცნიერება და შესაბამისად გამოვიდა მხატვრების ალბომიდან თქვენს რომ ჩვენ როდესაც დღეს უკვე სხვანაირად აგვიქვამთ სამყაროს, ამ შემთხვევაში არ გაქვს უფლება რომ ჩავდეთ სალონში, სალონებში ვხატოთ დამალულად. ან პუანტალიზმი ეს არ იყო რაღაცა წერტილოვანი მხატვრობის მანერა და ესთეტიკა, არამედ იყო ასევე ქიმიურ ტაბულას, მედელების ტაბულაზე გამოყენება. ან როდესაც კაკაბაძე იმიტომ გამოაპანყურა სამხატვრო აკადემიიდან, რომ იცავდა რომ ხელოვნება არის მეცნიერება. სიახლე მოაქვს მეცნიერებას და ხელოვნება გარკვეულწილად არის მეცნიერების ნაწილი. რამდენად მნიშვნელოვანია ვთქვათ პროგრესი, რომელიც მეცნიერებას მოაქვს და მე ადამიანი თავისი მომხმარებელი თვისებით რამდენად კარგად იყენებს ამას. ამაში უკვე ხელოვნება თავის სიტყვას ამბობს, დღესაც ამბობს და კარგი ძლიერი გამოხატულებით რეპროდუცირებით თუ ასე შემდეგ გარკვეულწილად ამბობს. ანუ მე ყოველთვის ის მოლოდინი მაქვს, როცა ხელოვანს ეუბნება, რომ ამიტი ხარ რაღაც ახალი გააკეთე, მე ეს უფრო პროდუქტზე და ბიზნესზე გათვლილია, ვიდრე იმასე, რომ ადამიანი ჩდება და თავის გინდაც გამეორებულ, არა გინდაც უკვე ბევრად ნაფიქრან, ბევრჯერ ნათქვამს, ამბობს ოღონდ ახალ კონტექსტში და ახალ ინსტრუმენტებით. აი ამ შემთხვევაში ეუბნება. მე ჯერ იმპრესიონიზმი არ მითქავს, რომ ფოტოგრაფიას დაუპირისპირდა, მე თვითონ ფოტოგრაფია ნეგატიურად განაპირობა, ეს ჩემი მნიშვნელოვანი ასპექტი იმის, რაც ფოტო რამაც პროსკერების წარმოშობას შეუწყო, რა თქმა უნდა, ბევრი ფაქტორია, არასოდეს არ არის ერთი კონკრეტული ნამუშევარიც კი ბევრი სხვადასხვა წყაროთი არის განპირობებული და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემი ერთ ეს ასპექტი უდავოა ის, რომ
ფოტოგრაფია მაიგო ის ფუნქცია რაც ხელოვნებას მანამდე ქონდა რეალობის ისეთი როგორიც არის ასახვის ფუნქცია და ეს ერთ-ერთი შემიძლია არა ერთადერთი არა აბსოლუტური და არც იმას ვაკრო დაუპირისპირდა ფოტოგრაფიას რა ნეგატივა განაპირობა ვიცხობ იმას რომ ნუ ასე ვთქვათ ნიადაგი გამოსალა ფეიქვეშ აი ამ რეალობის ასახვით ისინი გადახდნენ სხვა მან და სხვა სივრცეში და სხვა ტერიტორიაში არა ამაში აუცილებლად გაშეგაწინააღმდეგები თანამედროვე ხელოვნება არის აი პირდაპირ რეალობის ასახვა იმპრესიონიზმი იყო პირდაპირ მოთხოვნილება ის კი არა შტაბეჟლება ჩაეხატა აი იმას რასაც ხედავდნენ თვალწინ და არა სალონში რაღაც ხელოვნური განაწევით ის დაენახათ მე მითხრა თქვა რომ განვითარების პარალელურად ხელოვნება მიმდინარეობს იმის კი არა ობიექტურობა რაც და მაქსიმალურად რეალისტურად ასახავს ოღონდ რეალისტური არ არის სოციალიზმი და ფორმები და მეფედები შექმნილი კონსტრუქციები მე გულისხმობ ისეთს როგორც არის გულისხმობ ბურჟუაზიის დაკვეთას ხელოვნებისადმი რაც იყო მანამდე რომ ყოფილიყო ასე ფოტოგრაფია ასახა ამას გულისხმობ ამისი ვარ ხოლმე. რეალობა ბევრნაირად შეიძლება გავიგოთ, ბევრნაირად შეიძლება გავიგოთ რეალობა. ბურჟუაზიის დაკვეთა, როდესაც ის დღეს არის ობიექტურობის კრიზისი საქართველოს, არ არის ხელოვნებათა წარმოსახვების კრიზისი, დღეს არის ობიექტურობის კრიზისი, იმიტომ რომ აი ნარატივების დაგრევა გვიჭირს, ასეც ლაპარაკობ. მე არის ეს ის საკამოტოა, მე არ გონია რომ ნარატივები დავაბრუნოთ, მე გონია რომ მეტანარატივი უნდა შევქმნათ, მე ესე გონია. და არა ნარატივები უნდა ვაკრიფოთ, ჩემი აზრით ზოგადად პოზიტივი გავხდით, როგორც მაგრამ სიახლეს რაც შეიძლება ესმენს და ასე შემდეგ. კიდევ ამას დავაზუსტებ, მე არ ვამბობ, რომ სოციალური აქტივიზმი არის პირველი ასე ვთქვათ ინდიკატორი ხელოვნება, სადაც რევოლუციები ხდება. მე ვამბობ, რომ როდესაც პერფორმანსს აკეთებ, უნდა ეცადო რომ იმ კონტექსტ სოციალური აქტივობის დროს, იმ კონტექსტის თუ სადაც აკეთებ, რაღაცა სიახლე იყოს, რაც ადამიანის მიიზიდავს, რის გამოც რაღაცა ყურადღებას მიაქცევენ და რის გამოც ის იმუშავებს და ეფექტური იქნება. მაგალითად, ამ გაგებით სიახლეს ვამბობ და რა იმ გაგებით როგორც დავუშვათ ხელოვნებაში. ამ გაგებით თქვი აი მაიაკოვსკის ეს რომ მას თვითონ თავისთავად ახალი შეიძლება ხელოვნებაში და არც პოლიტიკაში არ გაუკეთებია, მაგრამ რაც გააკეთა ის რომ ამ სიახლეებით ისარგებლა ერთი სხვა კონსტრუქციების და სუპრემატიზმის ფორმალური მხარე და მეორე სხვა აი პოლიტიკური შინაარსით რომ პროლეტარიატი როგორც ისტორიის ახალი აგენტი და რაღაცა და აი ამ ამის საფუძველზე გააკეთა რაღაცა პლაკატი. ეს პლაკატი თავისთავად შეიძლება არ იყოს რევოლუცია ხელოვნებაში, მაგრამ ის მნიშვნელოვანი იყო ადამიანებისთვის რაღაცების არა რევოლუცია არის იმიტომ რომ ეს არის არც პირველი პოლიტიკური პლაკატი, არც პირველი პოლიტიკური შინაარსის და ფორმის გამო იყო და იმ შინაარსის და ფორმაზე მაიაკოვსკი არ არის პასუხისგებელი. მანამდე დავშავ მე-17 საუკუნეში, მე-18 საუკუნეში ადამიანები რა იმ დროის ხელოვნების ფორმები სახელოვნებდნენ და იმ დროის პოლიტიკურ შინაარსებს დებდნენ პლაკატებში, ახლა ამის მაგალითები ძალიან ბევრია. ხო, სიახლეში ამას გულისხმობ. არა იმას რომ სოციალური აქტივიზმი და დაბრუნ პერფორმანს მე ვთქოს რომ ეს იყოს რევოლუცია ხელოვნებაში. არ არის იმას რომ რაღაცა ფორმები ადამიანის ბეზრდებათ იგივე ან რაღაცა, მაგრამ როგორც გაჯოჯო ძახილი მოგეზდათ ადამიანის ერთხელ, ესე ყველანაირი პერფორმანსისადმი იმუნიტეტს გამოიმუშავებს. ხო, მაგრამ სადღაც საქართველოში ამდენი პერფორმანსი რომ მოხდეს, საერთოდ საქართველოში. მე რომ ვკითხო, მე რას მინახავს საკმარის მეტი. არა, საერთოდ არ წერია. ეს ნუ ისო თვითონ რო ეძახია პერფორმანსი. მე რასაც პერფორმანსი ეძახი, ეგეთი არ შეგვიძლია. აი, მაშინ და გავსაუბრეთ. ხო, ამასო თვითონ რო ეძახო. ანუ მოდი კითხების ნაწილზე გადავიდეთ. კომენტარი შეიძლება შეინახეთ და შევდგომ, ხო? თამაში და შევდგომ ხო? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო, ისე რომ თავარი მომენტი გავიჭირე. ერთ ლალის პერსპექტივა, რომელიც ამბობს, რომ ხელოვნების ფუნქცია არის დეკონსტრუქცია, კრიტიკა და არსებული რეალობის დანგრევა და მისი კრიტიკა და რეფლექსია და მეორე ნარატივი, კავლესი, რომელიც ამბობს, რომ ხელოვნებამ უნდა დაანგრიოს მთლიანი სისტემა და ახალი სრულიად თვისებრივად ახალი რაღაც უნდა შექმნას და შეიძლება ეს თავიდან იყოს გაურღებარი, ნამდვილად იქნება ახალი თუმცა ეს რაღაცას აწარმოებს შემდეგ. ხო, ეს მთავარი ორი ხაზი არის. ამის პარალელურად მე მინდა ვიკითხო დღეს რა ეტაპზე ვართ, დღეს რა ვშვებით და იმის ფონზე, როდესაც ისეთი მძლავრი მექანიზმი თუ ოდესღაც ხელოვნება იყო ძალიან მნიშვნელოვანი მედიუმი სიტყვაზე,
გარკვეული არ ვერბალიზებული ცოდნების თქმისთვის და რაღაც ემოციების და რეალობის ისეთი აღწერისთვის, რომელიც არ იყო მხოლოდ სიტყვაში მოქცეული და ამიტომ ჰქონდა ხელოვნებას უფრო დიდი გასაქანი, რომ შეიძლებოდა ვიზუალური სხვადასხვა ემოციებს აბამდე გავეყვანეთ ჩვენ. დღეს, როდესაც ჩართული არის ისეთ დიდი მეგა ინსტრუმენტები, როგორც არის სიტყვაზე mass media, როგორც არის ინტერნეტი, ეს გლობალური სამყარო, და როდესაც კომუნიკაცია იმდენად არის გამარტივებული, რომ ნებისმიერი პროდუქტი, ასე ჩექმნი შენ როგორც ხელოვანი სიტყვაზე, და მე ამას რაღაცა ჩემი პირად გამოსთულებინაც გეტყვით, იმიტომ რომ ყავს რაღაც ნაცნობები მეგობრები, აუცილებლად უნდა იყოს გასაგები, რა რაღაცნაირად მიიტანო შენ ეს მესიჯი. ამ გასაგებობაში, ამ მცდელობებში რაღაცნაირად იკარგები, ხო? შეიძლება ვერც კრიტიკული ვერ ხარ, ვერც ახალს ვერ ქნი, თუმცა რა მაინდა ის, თან ჩემი მთავარი კითხვა შეიძლება დილეტანტური იყოს და ნაიური იყოს, მაინც არის ის, რომ რანაირად მოახერხოს ხელოვანმა იმ გამარტივებულ სამყაროში რაღაცა პროდუქტი შექმნა, რომელიც თუნდაც ახალი იქნება, თუნდაც კრიტიკული იქნება, ისე რომ გასაგები იყოს იმ დაჩლუნგებული კომუნიკაციის პირობებში, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. უნდა დაჩლუნდეს ალბათ თვითონ. მინე მაგას იწვის, მე დაუბრუნდება. ეს ის კითხვა ნამდვილად, რომელსაც არ აქვს ამ ეტაპზე პასუხი. აი, ამ შემთხვევაში ხა რა უნდა შექმნას ხელოვანი? ჩემი აზრით, აი ამას თინათ კონტაქტ და ლაპარაკობ კიდევაც, რომ ჩემი აზრით ის დავამატებ კი, მაგრამ გმის ისეთ რაღაცას, რომელსაც ვერ გებულობს, ანუ არა, მაშინ გადავდგას და ეს რეგონი არის ხელოვნება თავის ახალ დისკურსში. ხო, მაგრამ შეგონა რომ არტისტის მისვლის ის და პლუს ადამიანი რომელიც კრიზისს დაწერა. ხო, მაშინ ჩვენ ისევ მოვდივართ ეობესთან, წარმოსახვის კრიზისთან, ამ თემასთან. თუმცა ეს წარმოსახვის კრიზისი ჩემთვის უფრო წარმოსახვის კრიზისი არ არის, რამდენად მასალის კრიზისი. არის მე კრიზისი. მასალის კრიზისი. აი, მაგრამ თქვენ მუსიკა, აი მუსიკის მაგალითს მოვიყვანოთ, როგორ არის ჯო. იდეა შეიძლება და მაგასაც ამბობთ. ხო, თუ რამდენიც არ დაატრიო სინამდვილეში არსებითად შინაარსობრივად განსხვავებულ სფერას აწარმოებს, რა? აი ელექტრონული ჟღერადობა შემოვიდა მუსიკაში. მას შემდეგ სულიერი სამის წარმოება და ესე რაღაცა მასობრივად ტრიალი და იგივე ფორმაში, რა? ხო, შესაბამისად აქ მასალის კრიზისი განაპირობებს წარმოსახვის კრიზისსაც. კრიზისი, ამ კრიზისა როგორ გამოდის? ხო, აი მეცნიერებაზე რაც ვლაპარაკობთ, ჩემთვის შეიძლება ეს იყოს გარკვეული ჩი გამხსნელი ამ შემთხვევაში, თუ კი მეცნიერება მოაწვია რაღაც ახალ მისცემდა ახალ მიმართულებას, თავისი ახალი აღმოჩენა. მე გულში ძალიან მაქვს რაღაცას რა, თუ კი ჩვენ ვართ კრიზისში და ვფიქრობ როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისიდან, პირველი რაც ვიქნებ არის წარმოსახვი, იმისათვის რომ დავინახოთ ამ კრიზისიდან გამოსვლის გზა. და მას ვეძახით, და მას ვეძახი მე წარმოსახვის კრიზისში. დეფინიციები ძალიან პრაქტიკულად ლაპარაკობ. მე ჩემი პოზიციიდან ლაპარაკობ. მე ვიცი, რომ პირველი ადამიანია, ვინც არჩი მუშაობს დღეს და მას შეეძა. იმეული იყოს, რასაც მე ვლაპარაკობ, მე პირადად არ ვიცი. მე კრიზისი არის მაგალითად ყველაზე კრეატიული რომ არა, მაგრამ ეს კრიზისი ხო არა, მე მე ვლაპარაკობ, ხომება კრიზისების ენაზე და პირიქით იქნება მეგონი ამ პროცესებში, როგორც პროცესი უცხო გამოიწვია. შენ მო ახალი მოდერნიზმი, რომელიც ახალ ფორმებს შექმნის, ამის აღარ ვიდა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე 1.5 წელზე მეტი ვართ ამ რეპროდუქციის ხანაში, როცა უკვე ყველაფერი რეპროდუცირებადია და იგივე იდეები არის რეპროდუცირებადი და მე არ ვთვლი და სხვის იდეების მოპარვა არის უბრალოდ ყველა ყოველთვის იპარავდა სხვის იდეებს, თავარია როგორ გადააკეთებ და რას გაუკეთებ ამ მოპარულ იდეებს, რა? მე მოპარვა არ არის და მაგას თანამედროვე ხელოვნება არ ქვეს აპროპრიაციის ენას, ხო? რაღაც სამასაში ძალიან ახალი ფორმები, რაღაცაა, აი ამ პატარა ელემენტებში უნდა ვეძებოთ და პატარა ნარატივებში ჩემი აზრით, ვიდრე თქვათ რაღაცა ველოდოთ დიდ რევოლუციას ან დიდი ახალი ნარატივის შექმნაში, იმიტომ რომ პიქსელებიდან შეიძლება ახალი რეალობა, მე ეგრეთ ვფიქრობ, უფრო ინდივიდუალური ხედვებით. მეორე რაღაცის თქვა მითოდა მანამდე, რა შეიძლება ვფიქრობ დიდი და შეიძლება ასა რაღაცა, მე ვამტკიცებ რომ პრინციპულად შე მანამდე თქვი რომ შეიძლება ჩვენ და შევდეთ ახალი დიდი ნარატივი და მაგაზე მას კომენტარი, რომ შეიძლება აა ეს ხელოვნებას არ ეხება, მეტანარატივი შეიძლება 1000 სხვა რაღაცის ზოგადად
ყოვლის მოუწოდეს ასე. რა. ხო, მე არის მაგალითად ხო, არის ესეც თავკეთე. როგორც უნდა დამებრუნებინა ამ პედაგოგიურ თავდებასთან საკუთარ. ან მაგალითად რაც მოიყვანე ესმე. ხო. ან ჩემს საინტერესო მაგალითად არის სწორას სწორი სიტყვა სიახლეების გამოყენება რადგანაც ჩემთვის შეიძლება უფრო ფასებურა, ანუ უფრო შესაბამისი სიტყვარი თქვენ საინტერესო ფორმების გამოყენება. თორე აი ხა იესმენის, ხო, თქვა იეს, ანუ ასე შევფასოთ, შევაფასოთ, რომ არის სხვა რაღაცა, ანუ რამდენად საინტერესო ფორმას იყენებს გინდა აქტივისტი, გინდ ხელოვანი. მეგონი არის თქვა. სიახლეზე ადამიანის საზრომნო შესაძლებლობებიდან ჩარჩოდა გამომდინარე სიახლე, როგორც ესეთი თვითონაღმდეგობა, ესეთი ახალი მოცემულობის შექმნა არ შეუძლია ადამიანის წარმოსახვას, არამხოლოდ ანალიზი და სინთეზი. ანუ სად უნდა იყოს სიახლე ამ პროცესში, როგორ უნდა მივიდეს, ალბათ ის უფრო საინტერესო, ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი საინტერესო, როგორ უნდა მივიდეს ადამიანი ანალიზით და სინთეზით ახალ მოცემულობას. ეს არის პოზიტივი, მაგრამ ადამიანს რაღაც ფიქრი საკიდეს სხვა ფუნქცია ინტუიცია. ინტუიცია. ინტუიცია არის ანალიზის და სინთეზის გამოსავლში მაგრამ ჩვენ შეიძლება პრობლემა მოხდეს. ანუ დაბრუნების გამოსილება მუშაობს რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ვთქვი, ეს ფუნქციებია სხვა ადამიანის ინტერესებს შეიძლება აზროვნება, რაღაცა განცდა და სხვა. ხო, ჩვენ იმ კონსტრუქციის მიმავალ გავავალ და კონსტრუქციაში ვარ წარმოებულები. ანუ როგორ შეიძლება რაღაც ახლის შექმნა მოითხოვო იმ არსებული მატერიების გამოყენებით, ანუ ახალი რას ნიშნავს, როგორ მაინც ამ საბოლოოდ. სხვა კრიტერიები შეიძლება დააკვათ სიტყვაზე, სხვა ორიგინალური ან საინტერესოა რაღაცა, მაგრამ თუ შინაარსები დონეზე ჩავათ, აღმოაჩენთ, რომ ყველაფერი, ყველა რევოლუცია, რაც ხელოვნებაში მოხდა, არ იყო ახალი. რაღაცა სიახლე მოხდა. ცერა, ვაკეთებ ფოტოგრაფიაში არ იყო რევოლუცია და არ იყო ახალი. ბინოკლის ხაიმი. იყო ფოტოგრაფი მასშტაბები, რომელიც ფოტოგრაფებს ასწავლიდა და რომელმა შეცვალა შრომის კანონი ამერიკაში. ახალი გამოდებულობაში აკეთებდა. ეს არ იყო თქვათ აქტივიზმი. ეს იყო ჩვეულებრივი საგამომდე პირველი სახის საგამომძიებლო ფოტოგრაფია, რომ დაიქირავა ჩვეულებრივი ორგანიზაცია, რომელიც მუშაობდა ბავშვთა შრომით უფლებებზე და გააკეთებინა ფოტოდოკუმენტაცია. მაგრამ რა იყო ლუის ჰაინის, როგორც ხელოვანის მნიშვნელობა? თქვაც იმ ეტაპზე, რომელიც არის მაიკოვსკის პარალელური ეტაპი, დიდი დეპრესიის მერე ამერიკაში, როდესაც ძალიან სერიოზული ეკონომიკური მამერის მიერწოდებული კაპიტალიზმი ვითარდება, და ხელო აი მეორე ნაკადი ამ დიდი დეპრესიის სოციალიზმის ფოტოგრაფების იძახიან, რომ ჩვენ არ უნდა დავდგათ, არ უნდა გავაკეთოთ თქვა მანიპულირება არაფერზე ფოტოგრაფიაზე, უბრალოდ უნდა გადავიღოთ მიგრანტი ქალების ფოტოები და ასე შემდეგ. ლუის ჰაინი, როგორც მასწავლებელი, ასე როგორ უდგება ფოტოგრაფიას, იღებს თქვა ბავშვების ფოტოს სამუშაო პროცესში, მაგრამ ბავშვები პოზიალობენ ხშირად. ძალიან დიდი ასეთი ჰუმანური ასპექტი შემატა საგამომძიებლო ჟურნალისტიკას ჰაიმა და ჰაინის გამოფენის შედეგად მოხდა სერიოზული ზრდა გამოდებლობაში. მართალია მერე ეს კომპლექსის მიღებული კანონის შეცვალეს და კიდე ხელახალი მუშაობაში და საწყალის შემშვეში და სიღარიბეში მოხდა, მაგრამ ის არ იყო რევოლუციონერი, მაგრამ ქაკეთა რევოლუციური ზრდა გამოდებლობაში. ჰუმანური ასპექტი რო შეეძინა ფოტოგრაფიას, ეს თავისთავად სიახლეა ფოტო არ ფოტოგრაფია. არა, იქამდე ის გააკეთა, რომ ჰუმანური ასპექტი შეეძინა ფოტოგრაფიას. თუ მანამდეც იყო ჰუმანური ასპექტი და ბევრი მხატვრები
ფოტოგრაფიის რომანული ასპექტები, მაშინ ეს ფაილის ფასი არც ისე დიდია. თუ ის პირველი იყო, მაშინ ეს სიახლე ამასვამ. არა. მარტო რაღაც. უბრალოდ გარკვეულ კონტექსტში შევთქვა, აი რა ქმნის ხელმინისტრებს ხელოვნებაში და რა წამოწევს, ხო? აი ამ კონტექსტში არის რაღაცა ერთობლიობა სოციალური აქტივობის, პოლიტიკური აქტივობის, სახელმწიფო აქტივობის, აი ეს ერთიანობაში მე გარკვეულ დისკურსს და ნარატივსაც ქმნის და წარმოქმნის კიდევაც ეპოქასაც. ხო, ამ შემთხვევაში სიახლე კონკრეტულად ვიღაცა აი მეცნიერის აღჭერა, აი გენიალური ადამიანის რომელიც ქმნის სიახლეს. მე მგონია, რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს პოტენციალი, რომ ვიღაცა ძალიან ნელა, ესეთი ნაპირებით მუშაობს და არ მე აი ამ მუშაობის შედეგად, ხო? არა, ბატონო პოტენციალი. ხო, აი სუპერა. ზოგადი სახე იმისა, რაც მე შეიძლებას იწვევს. ცვლილება ნამდვილად სიახლეა. და ამ ცვლილების ფაქტორები ნებისმიერ შემთხვევაში ხა ცვლილების ფაქტორი რაღაც პერიოდში შეიძლება იყოს, როგორც რაღაცას აკეთებდი. მე სწორედ ნებისმიერ შემთხვევაში არის რაღაც ცვლილების ფაქტორი. ეს არის უკვე ჩვენი ურთიერთშეთანხმება საზოგადოების რამდენად მინდა ეცვება ავანგარდნობა და თუ უფრო მეტი მოთხოვნა უნდა გააკეთო და უფრო მინდა შეუძლია. მაგრამ თავი არის და ჩვენი გარანტიულობა ხელოვნება, გარანტიულობა არის საზოგადოების და შეთანხმებული კულტურული ნორმები. აი აქ არის დანიშნულოვანი წყალგამყოფ, როდესაც ხელოვნების დეფინიცია საკეთებ და აბსოლუტურად გამოყოფ ეს ეთესერებას უკეთე და შეგვიძლია ბევრი ნორმები შევნახოთ, მაგრამ ხელოვნება არის სოციალური მედია. ფრესკებს როცა ხატავდნენ რელიგიური ეკლესიების როფოს, ფრესკები იყო ჩვენ არ იყოთენ კითხვა, არ იყო საშუალება გადამრავლება, იყო ჩვეულებრივი კითხვის სახარების წასაკითხი მედია, ხო? დღევანდელი მას მედია არ მუშაობს ინდივიდზე. დღევანდელი მას მედია, როგორც რელიგიურ ეპოქაში მედია, მუშაობს გარკვეულ პოლიტიკურად იდეოლოგიურ დაგვრობაზე. ამ შემთხვევაში ხელოვანს ძალიან დიდი უპირატესობა, ეს არ არის პოზიტიური დანახვა, ეს არის რეალური ბრძოლა, უპირატესობა იმას, რომ იგი იყოს გარკვეული ცვლილების აქტორი ინდივიდუალურად. და უპირისპირდეს ამ მას მედიის, ეგიდან სოციალური მედიის ენას, რომელიც ახლა ახავდებს და მედიტირებას აკეთებს სამყაროს. ამ შემთხვევაში ადამიანს აქვს დანიშნულოვანი ფუნქცია. ოღონდ მე არ ვიცი, ხილეფა ჩვენ აი ვფიქრობ აბსოლუტურად ევროკავშირის აი ეს ახალ კულტურის პოლიტიკას, სადაც ადამიანები შემოქმედებით ინდუსტრიად ვაკეთებენ წარმოების საფუძველი და ყველა ამ საფუძვთან დაკავშირებით ადამიანს რაღაცას არ ვიცი. მე ვიცი, რომ კონკრეტული ადამიანი თავისი ჰუმანური ღირებულებები და ინდაც პოსტჰუმანური ღირებულებები რაც უკვე დაიწყოს ამ ქვეყანაში არის ინდივიდუალური ცვლილების ფაქტორი. მე რამდენად იყენებს ინსტრუმენტებს, როგორ აკეთებს კონტექსტუალიზაციას, როგორ ქმნის, კონსტრუირებს და რაი როგორ მუშაობს, ამის მიხედვით ის აკეთებს თავის სამუშაო პროცესს და ხელოვნება დებს, მაგრამ ყველა ვერ იქნება ხელოვანი. პერფორმანსი ვერ დაერთვება სოციალურ აქტივიზმს, ვერანაირი პერფორმანსი საქართველოში არ არსებობს. ყველაზე ცუდხეში მე ვთქვი, რომ საქართველოში არის თეატრი დღეს და მაგაზე სულ ლაპარაკობთ, იმიტომ რომ ჩვენ თავისუფლების ძალიან მცირე განზომილება აქვს. თავისუფლება კინემატოგრაფიაში ხოდი შეხა ძალიან ბევრი რაღაც ხატერფეთი არ იყო პერფორმანსი. ხატერფეთი იყო ისეთი პერფორმანსი, როგორც ICCC მე დღევანდელი აქტივები პერფორმანსები. პერფორმანსი არის ესე იგი დარგი ხელოვნებაში, რომელიც ადამიანის ხეულს იღებს რაღაცა გარკვეული მხატვრული მესიჯისთვის, ან ენ არის ხეული. პერფორმანსი არის ხელოვნების დარგი და ტერორიზმი არის პოლიტიკის დარგი. საზრო 19-ით და ICC-ს აქტივობებს არის ტერორიზმი და არა ხელოვნება. ეს არის მე არ მითქავს რომ ერთი მაგასო გენიოსმა უნდა მოიგონოს ამ რევოლუცია ხელოვნებაში. მე ვამბობ ხელოვნების ისტორიის თემის კურსი არის რევოლუციების სერია, რომელსაც ჩვენ ბევრი აგენტი ყავდეს. მე ვამბობ რენესანსი ერთი კაცის დამსახურება, იმპრესიონიზმი ერთი კაცის დამსახურება, ან რომ ამას უკან არ უძღვის ევოლუციურ ყოველდღიურ ჩვენს მუშაობას. მე არ ვამბობ რომ თურმე გენიოსი არ არის და რევოლუციას არ აწყობს, ის იმას აზრი არ აქვს და ფასი არ აქვს. თუნდაც იგი რაი
педагогიური მასალასაც უფრო თომას კუნი ვახსენე მეცნიერებაში რევოლუციის შესახებაც მაგალითად რუდოლფ აინშტაინმა მოიგონა პარადოქსების თეორია მაგრამ არიან ადამიანები რომელთა გამარა ნიკოლსკის ძამბები ადამიანის გარეშე ეს თეორია უფრო ცნობილი არ გახდებოდა სხვა ადამიანებისთვის იმ ადამიანების შრომას მე ხასარს მე ხასარს ვსვამ კიჩის ასე ვთქვათ აკია ეგიზაჟისტების შრომას მაგრამ მაგ პედაგოგიურ თუ რაც ყოველდღიური ევოლუციური დარღვევის პროცესში შრომა მე ხასარს ვსვამ და არ ვამბობ რომ რაღაცა თუ ადამიანი რევოლუციას არასწორს იმის ამან არ უნდა იმუშაოს და ასე შემდეგ ეს ერთი ასე რომ მე არ ვიცი ამაზე შეგვიძლია გავავრცელოთ სხვა დროს ვუნებავთ მაგრამ ჩემი ან აქ არის თუ შინაარსი დაუსვენებელი ვარ მე მგონია რომ წესმა შევთანხმეთ იმიტომ რომ სიახლე არის ის ისე ადამიანი თავის თავს მხატვარი შეიძლება თავის თავს სხვა ამოცანას უსახავს არ ვიცი სეზანი თავის მიზნად ისახავდა პარიზის დაპყრობას ვაშინგტონთან რა მაგრამ ხო, დაიპრო ვიდეოს, მაგრამ რაც დაიპრო, ის იყო სიახლე, რითაც დაიპრო, ის იყო სიახლე, ხო? ეს ხო სიახლე იყო, ეს არა მარტო სიახლე იყო, თავისთავად არამედ იყო ახალი დიდი დისკურსი დასაწყისი და დისკურსი რაც ნიშნავს კიდე სხვა პროცესებს დაუდო სათავე. ისე რომ იმის მე ვამბობ, ხერ სიახლე, სიახლისათვის ძრავა, ზოგჯერ გაცნობიერებული, ზოგჯერ გაუცნობიერებელი არის ის, რაც ამოძრავებს ხალხს. ვინ ახსენს, ვინ ვერ ახსენს, ვინ დიდია, ვინ პატარა, ვინ პედაგოგიურში ჩება და ვინ კიდევ უმაღლესი დარგის რაღაც ამბებს არ ვაპარავს. მეორე რაც მინდოდა დამეკვა, ხო, ეგრე იყო ის შენი მოყვანილი ფოტოგრაფის მაგალითი, თუ მან პირველმა შეგვიდა ჰუმანიტარულობა. ჟურნალისტიკაში ის ყოფილა ჩემს თვალში რევოლუციონერი და სიახლე შემოყვარა. რევოლუციონერს რას ვიცახით, ეს ჩეგევარას თუ მა პირველმა შემოიტანა და ესა მაშინ თუ არა და ის პირველმა შემოიტანა ის იყო მნიშვნელოვანი. იგივე პრესკაზე და იმაზე რომ ლაპარაკობთ შუა საქრისტიანო მხატვრობაზე ის იყო რევოლუცია ხელოვნებაში. ჯოთოს სამგანზომილებიანი სამგანზომილებიანი პრესკებში იყო რევოლუცია ხელოვნებაში. ჩემი აზრით ეს უდავო ფაქტი არის, იმიტომ რომ ჩრდილის და ხატვით რა ცნობიერებაში რევოლუცია რევოლუციის ნიშანია, ხო? განხეთებული ცივი აბსტრაქტული მიწისაგან მოწყვეტილი აბსოლუტურად ამაღლებული საკრალიზებული სამყაროში აგზავნილი იყო ჩრდილის გამოხატვა, იმიტომ რომ ჩრდილი მხოლოდ მიწიერ ადამიანს სამგანზომილებიანი მიწიერ არსებებს და აი მაზაჩი როცა პირველად გახატა ჩრდილი იყო ცნობიერებაში რევოლუცია რა მხოლოდ ხატვაში და პრესკის ხელოვნებაში. ისე რომ ცელი ხელოვნების ისტორია არის სიახლეებით შემოტანის რევოლუციების მოხდენის სერია ჩემთვის. რაც შეეხება პერფორმანსს და ფოტოგრაფია აისისის დაკავშირებით, ლიოთარის ერთი გამონათქვამი გააცხადეს რაღაცას ამბობს, რომ ხატვარი არის საზოგადოებრივი ფიზიკისტი, რომელიც საკუთარ თავზე ატარებს ექსპერიმენტებს და ესე მოიგონებს დიაგნოზის დაცვის უფლებას. ადამიანი, რომელიც სხვებს ანადგურებს და ასე ვქო ისეთ თვითონ გორავს კონკორტიც რომ და რაღაცა ის ვერანაირად ის არში ხელოვანად ამერაირად ხელოვანად ჩაითვალოს ეს უკვე წინდა მაგრამ ისეთი ფული პრაგმატული როგორი პოზიციას წინა და რა თქმა უნდა რაღაცა როგორი ფორმები გამოიყენოს ამ რეალობის დაგმაში გამოსავალი. ხო, აკეთებს. პოლიტიკა, სოციალური მეცნიერება, ტერორი და ხელოვნება აღსასრულებელია. შეიძლება ფორმა გამოიყენო ესთეტიკური, მაგრამ შინაარსი ხელოვნებას და აქციას ვერ ეხება.